მოგესალმებით ბატონო ბიძინა, უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ინტერვიუსთვის. Am ძალიან დაძაბულ პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი იყო შიდაკარტის მოსახლეობისთვის იმ კითხვებზე პასუხები, რომელიც მერწმუნე შიდაკარტის მოსახლეობას თქვენთან მართლა აქვს. Პირველ კითხვას დავიწყებ იმით, რაც მოხდა, რამაც მე გზაში მომისწრო და ინფორმაციას თქვენ ფლობთ ჩემზე მეც. Მე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ ზუსტად კარალიტის ფაქტების დროს მოვდივედი მე თბილისში. Da, mă gândeam în drăgă, chiar dacă sunt compromitate informația găsită. Îi cunosc și apăsă telecuris canalul de băieți. Răcde băută și de cartelșit. Tu cunoști rogor chiar dacă am probleme. Cine bătut? Mă găsesc. Să nu tu cunoști că trebuie să pasă chiar de mă. Eu să mă bine tu cunoști telema cu reblips. Tu cunoști de cartel gea cu reblips. Tu cunoști mediz gea cu reblips. Să arătăt. Am din atât cei îngorși cu acțiunea de gea gmiile. Tu cunoști mi-da cartel de cartel reblips. Când să găsești uite mi-a salmă adres. Patarie excurs gava gătep. Საქართველოს მოგეხსენებათ, მრავალფეროვანია ძალიან და ამით ჩვენ მომაყოთ ქართველები, თითოეული კუთხე კუნჯული, თვალი აი მოზაიკურ ერთიანობაში, ძვირფასი თვალია თითოეული კუთხე კუნჯული მოზაიკურ ერთიანობაში, რომელსაც საქართველო ქვია. ყველა კუთხეს აქვს თავისებური ხიბლი და კოლორიტი. და ამით ვარ ჩვენ დიდრები და ამით ვამაყობთ კიდევ გამეორებ, მაგრამ ქართლი მაინც განსაკუთრებულია ამ ჩვენი საქართველოსთვის, რამდენადაც ის არის ყველა კუთხე კუნჯულის შემკრები თუ გნებავთ გამაერთიანებელი და ყოველად კაც საქართველოს გულსაც არ უწოდებენ და სიტყვაც საქართველო ქართლიდან მოდის. ამიტომ მე განსაკუთრებით მინდა მივესალმო დღეს თქვენს ტელემაყურებლებს და დასაწყისშივე მინდა სანამ თქვენს კითხვას უპასუხებდე მოუწოდე რომ ის რაც ხდება, რაც მოხდა კარალიტში და რაც ხდება ზოგადად და როგორ უძალიანდება ჩვენ შეგრებას მოძალადი ხელისუფლება, მე ვიცი როგორი ხალხია ქართლელები, მებრძოლი ხალხი, ჯიუდი ხალხი თუ გნებავთ, თქვენ აუცილებლად უნდა მოვიდეთ, აუცილებლად უნდა გავერთიანდეთ და აუცილებლად უნდა ვაჩვენოთ ჩვენი ძლიერი მუხტი და ჩვენი ძლიერი ძალა და შევახსენო კიდევ ერთხელ ჩვენი ძირითადი ლოზუნგი დღეს, რომ ძალა ერთობაშია და მე ვიცი რომ ქართლელები ძალიან ბევრნი მოვლენ და აუცილებლად ჩვენ ძალიან კარგი შეგრება გვექნება. თქვენს კითხვას რომ კონკრეტულად უპასუხო. კარალეთში გახურდა ესე რომ ვთქვათ ხელისუფლების ძალადობა. Am დღეებში რაც ჩვენმა გუნდის წევრებმა დაიწყეს მოძრაობა ქართლის რეგიონში ყველა დღე ხდებოდა ექსესები ყველა სოფელსა და ყველა კუთხეში ხდებოდა წინააღმდეგობები უბადრო კი რა თქმა უნდა და მსგავსი ამის რაც დღეს მოხდა კარალიჩში რო ქვები დაუშინეს იგინებიან რამდენიმე ზონდერი ამ სიტუაციამდე ძალიან არ მოყვარს და შეურაცხყოფელია და არც შეურაცხყოფაც არ მინდა მივაყენო მათ ვინც ამ როლს დღეს ასრულებს მაგრამ ჩვენმა ხელისუფლება მოახერხა და სააკაშვილის იდეოლოგიას აგებული პოლიტიკით მოახერხეს ასეთი დონით ხალხის გადაგვარება. ძირითადი მოწინააღმდეგები ვინც არიან და ვინც გახლავან ამ დღეებში და ვინც ახერხებენ ჩვენ აქტივისტებს ხელი შეუშალონ მოსახლეობის მობილიზებაში და აგიტირებაში ძირითადად გახლავან ხელისუფლების წარმომადგენლები და თანამშრომლები და ერთი და იგივე ხალხი დაყვება მათ სოფლებში ეს კადრებზე დაფიქსირებულია იქან მინისტრის ნათესავები არიან ან განგებლის ან სხვა თანამშრომლების, რომელიც პოლიციასთან პირდაპირ კავშირში მოდიან, აი ესეთი ხელისუფლება ხვას ჩვენ დღეს, მაგრამ მათ ავიწყდებათ ვინ არიან ქართლელები. როგორი მებრძოლი ხალხი ვართ ჩვენ და როგორი მერი ხალხი ვართ და ქართლელებს ვერავინ ვერ გააგვირებს ბრძოლის ჟინით. ამიტომ მე მგონი რომ საკუთარ პრობლემებს იღრმავს ჩვენი ხელისუფლება და ჩვენ ამას პასუხს გავცევთ მხოლოდ ჩვენი ერთიანი ძალით. Კიდევ მინდა გამიმეორო, რომ ჩვენი ძალა დღეს ერთობაშია. უნდა ვნახოთ მობილიზება და როგორი მობილიზაცია შეგვიძლია ქართველებს ამას კარგად ვაჩვენებთ ჩვენ. Და მიჩნევით ალბათ რომ ჟურნალისტებისთვის ძალიან ცუდი სამუშაოა თქვენთან ურთიერთობა პოლიტიკოსებთან ერთი ელემენტარული მიზეზის გამო რომ ჩვენ არ გვიწევს დებატის რეჟიმში საუბარი. აი ამიტომ ახლა მე ვეცდები მე თვითონ არგუმენტებზე მოგიწევთ პასუხის გაცემა რომ ეს ხელისუფლება რაშიც ხელისუფლება გდებთ ბრალს, ანუ კითხვები, რასაც სვამენის ადამიანები, რომელსაც თქვენ ბრძანებთ, რომ ზონდერები სიტყვა, რომელიც თქვენ ბრძანებთ, მე თვითონაც არ მიყვარს, მაგრამ ის ადამიანები, რასაც კითხულობენ, გავცეთ პასუხები ამ კითხვებს. მე დავიწყოთ ომიდან, რა იყო ჩვენი ომი, რა შედეგებით დასრულდა, ამაზე დავიწყოთ საუბარი და გამოსავალი რა არის, ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც იმ ადამიანებს აწუხებთ მერწმუნეთ, მე იმ რეგიონიდან ვარ და კარგად ვიცი იმ რეგიონის პრობლემები. კიდე მეც დაგეხმარებით რომ გაღრმავდეს თქვენ და კრიტიკული იყოს თქვენი გადაცემები. მე როდესაც ვიხავი ქართლში და მერეთში მომხდარი ამბები თქვენ იცით, იქაც ხელისუფლების ხარდამჭერები მე მადანაშაულებდნენ თუ სად ვიყავი ამ დროს ომის დროს და რას ვაკეთებდი ესე შემდგომ და ეს ომიც გავაანალიზოთ, რაზეც უდამ აპილირებენ და ისე წარმოაჩინენ ამას რომ თითქოს საქართველო ქართველი ხალხი და პირადად მე ვარ დამნაშავე რაც მოხდა მაშინ და რატომღაც
ასეთ აქცენტებს აკეთებენ. Და საერთაშორისო ხელისუფლება ახერხებს დღეს და ყველაზე მძიმე შეცდომა რაც დაუსვა ხელისუფლებამ აგვისტოში მას პლუსად ითვლის ლამის არის და სხვებსა დანაშაულებს. Და მუდამ მეუბრალდებიან რომ თითქოს მე მქონდა გამონათქვამი იმისა რომ საქართველო დაიწყო მე და ამის მსგავსი მე არ მითქოს რომ საქართველო დაიწყო მე. Საქართველო ის ვერ დაიწყებდა ერთი მიზეზით თუ გნებავთ რომ საქართველოს ტერიტორიაზე მოხდა და იმას რომ მე სააკაშვილს ვადანაშაულებ უგუნურ ქცევებში და გაუაზრებელ მოქმედებებში ეს გადაიტანეს თითქოს საქართველოს ვადანაშაულებ. Ჯერ საქართველო ის ვერ დაიწყებდა ომი საქართველოს ტერიტორიებზე იყო რამდენადაც და მე არაზოს მე სიტყვა საქართველო მომი დაიწყო არ მიხსენებია და არ ვერც ვახსენებ და არც ვახსენებ ამას მე ვადანაშაულებ ერთ კაცს და მის იდეოლოგიას ეს გახლავთ სააკაშვილი რომელიც მოიქცნა უსუსურად და უგონურად იმ პროცესებში რომელიც განვითარდა აგვისტოში გასაგებია როგორც დაიწყო ეს პროცესები საიდან ისროდნენ ყველამ კარგად ვიცით რაც უნდა გაეკეთებია ამ კაცს იყო ერთადერთი სწორი გზა უნდა მოეყვანა დამგვირებლები ევროპიდან ამერიკიდან ჩაერთო მონიტორინგი იქ საკმარის იქნებოდა მოსახლეობიდან 10-20 ნუ მაქსიმუმ 100 ოჯახის გამოყვანა და ეს პროცესები შესაძლებელია აბსოლუტურად მშვიდობიანად დარეგულირებულიყო. ამის სანაცვლოდ ჩვენმა პრეზიდენტმა მოახერხა 100 ათამ თვითბრნეები თუ ვერტალიოტები ჰაერში და ტანკები გამოიყვანა და მივიღეთ ის რაც მივიღეთ. ვერ გაიაზრა, ვერ დაგეგმა და სწორედ არ იმოქმედა და მივიღეთ ეს შედეგი, რაც შეეხება ომს. ჩემი დამოკიდებულება, რასაც მე იქ მეძიებიან და მეკითხებიან სად ვიყავი ამ დროს და როგორ ვიყავი და შვილსაც განახლდნენ სად იყო ჩემი შვილი 16 წლის იყო მაშინ და ჩემთან ერთად იყო მე ფიქრობ რომ ეს პოზიცია მეჭირა რაც ყველა ქართველს და თუ საჭირო იქნებოდა მეც კი ჩავდგებოდი ამის აუცილებლობა რომ ყოფილიყო მაგრამ ისე განვითარდა ეს ისიც როგორც განვითარდა დაუგეგმავად გაუაზრებლად გააკეთა ერთმა კაცმა და როდესაც მე მას ვადანაშაულობ მის უგუნურ ქმედებებში ეს გადააკვეთა ამბობენ ესე რომ მე ვადანაშაულებ საქართველოს ღმერთმა დამიფაროს საქართველოს მსხვერპლი იყო მისი უგუნური ქმედებებისა და ძალიან ბევრი ოჯახი და ოჯახიშვილი დაიღუპა, დაობდა და ესე შემდგომ ეს იყო მხოლოდ ამ კაცის დავალება. მაგრამ ვიცით, როგორ ფიქრობთ, შეიძლებოდა ამ მის თავიდან აცილება? მე დარწმუნებულიც კი ვარ, რომ შესაძლებელია. როგორ შეიძლებოდა? მუდამ მეუბნები. კი ბატონო, კი ბატონო, საუბარი გაპატიეთ მე დავსვამ კითხვას. რომ ძალიან ბევრი წლის განმავლობაში და ამაში და ქართლის მოსახლეობა ცალსაღად დამეთანხმება, იბომბებოდა ვიტყუები ახლა მე. იყო სროლები, გაუთავებელი იყო ომი, რომელიც როდისღაც დაიწყო. Da, შეუძლებელი იყო ხელისუფლება აპელირებს ხშირად ამას რომ საპასუხო კმედება არ ჩაედინა ხელისუფლებას. ამ პასუხის შედეგად მივიღეთ შედეგი რაც მივიღეთ, მაგრამ შედეგამდე შეიძლებოდა თუ არა თავიდან აგვეცინებინა ომი? მოგეხსენებთ. დავიწყოთ იქედან, როდესაც სააკაშვილის რიტორიკით და მხოლოდ რიტორიკაზე დაყრდნობით მოხერხდა და დაიკეტა ქართული პროდუქციისთვის რუსული საზღვარი, რუსეთის საზღვარი. არაფერი ცივი ომი დაიწყო მხოლოდ სააკაშვილის არადიპლომატიური გამონათქვამების ხარჯზე. გასაგებია ჩვენი ოპონენტები და დღევანდელი ხელისუფლების იდეოლოგები მუდამ აკეთებენ მახვილს იმაზე რომ რუსეთს ჰქონდა ამის სურვილი. კი ბატონო, რუსეთს ჰქონდა ამის სურვილი და მეც ვიზიარებ ამას რომ რუსეთს გააჩნდა სურვილი მსგავსი ქმედებების. მაგრამ ჩვენ რუსეთს და ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებსაც უნდა მოვთხოვოთ რა თქმა უნდა პასუხი და მოსათხოვნია და ჩვენ ამაზე რეაქციებს ვაკეთებთ და დღესაც ოკუპირებულ ტერიტორიებად ვაცხადებთ ისაც განვითარდა აგვისტოში, მაგრამ თავარი უნდა მოთხოვოთ ჩვენს თავს და ჩვენს ხელისუფლებას და უბრუნდებით თქვენს კითხვას. იყო კი შესაძლებელი ამ ომის თავიდან აცილება. მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელი იყო. სამშვიდობო პროცესები, რომელიც ვითარდებოდა აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის, ეგრეთ წოდებული არის სამხრეთ ოსეთის ტერიტორიებზე, ჩვენ შეგვეძლო არათუ დაგვეკონსერვებინა და იმ მდგომარეობაში მაინც შეგვენახა რომელიც მიიღო დღევანდელმა მთავრობამ, არამედ მე ვთვლი რომ მისი გამოჯობესებაც იყო შესაძლებელი. სამაგიეროდ ჩვენ მივიღეთ დღეს რეალურად ოკუპირებული ტერიტორიები. რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, სწორი ქმედებით, გააზრებული ქმედებებით შესაძლებელი იყო ამ ომის თავიდან აცილება. ამისთვის საკმარისი იყო ის როლები, რომელიცაც თქვენ აფიქსირებთ და მეკითხებით, რომელიც რამდენიმე დღის განმავლობაში გრძელდებოდა იქ გრადი ქართული სიტუაცია არ ვიცი. ამ დანადგარებიდან ისროდნენ გაუკვეველი ფორმირებები, გარიყო გამოკვეთილი რომ ეს იყო რუსული ოფიციალური ჯარის წარმომადგენლები. საკმარისი იყო ჩემი აზრით ძალიან სწრაფად იმის ნაცვლად რომ როგორი მოქრებოდა სააკაშვილი და საპასუხოდ როგორი მზადდებოდა ომის წინადღეებში, კარგად დავაფიქსირეთ ჩვენ ეს. საინფორმაციო მინისტრს. დიახ, ამის სანაცვლოდ მას სწრაფად უნდა მოეხერხებინა და მოეწვია დამკვირვებლები და გამოეყვანა რამდენიმე ოჯახი გაეცილებინა რომ სხვებული არ ყოფილიყო. არც ერთ შემთხვევაში არ იყო გამართლებული, როდესაც მან დაქოკა ტანკები, გამოიყვანა ვერტალიოტები და ასე თვითბრნეები და აი ამაში ამას მოყვა რუსეთის მხრიდან
arbitralis, rat ca umart leveli absoluturat, didi agresia mă parusetis hridanda, mi vegetis, rat mi veget. Ce în ele spali, o valdebuli. Aratușe sa zlebeli, sa valdebulu, o romas, este avidem da aici levin. Am zis, sanat sultman, umaravis, isule levi, ce ai din ada, mi vegetis, rat mi veget. Când mă tăg levat conia turtirtova, mi-ar fi să agașul tăna de natura gram, bici nu turtirtova, conia felis plevasta. Să agașul tăna de natura. Zalien mă interesează, când rogur picropt, când pleba cu tăm gitu, zalien mă scot, mă gram, mă interesează, rogur picropt. Ramolodini conda sa agașul, ico darom am și de gitam tau de boda. Sfătășorism. Unde darom, cu rana gaertia ne bine, da, ia mi-tom zavide, da, ușa tăm nabic. Sfătășorism, mă mudam agete, pirulit ridan analiz agete, da, dremde. Și e gliba bolom de aramax, am ochsul, magra mai ins mogahe, hept, sfătășorism, pirulit, ca mi-o rup, ce mi-o bur analiz. Rugur ca armamit genie, mi-e rugur mohta, dar rugur ganvitarda. Pirulit, da, tavar, da, kadam scoti racicois. Rom sa akașul sconda seriozuli probleme bi opoziția asta. Tamas izganistida zalian dit șișs. Da, soret momartul meu opozițiam, is mas romelis mas mudmiva taxenebda rom septembrie mas catastrofa moeluda rom ikneboda didi gamoslebi sakartvelosi da septembrs tu oktobrs axenebden opozitsiis liderebi es zabavda maksimalurat saakashvils da me mgoni pirveli mzavoba da amistan tavis arideba undoda da moherkheba rogorme moherkhebina rom savardzeli sheenarchunebina da ak khedavda gamosavas tomtsa odesgats zgavs gamosavalze me mas uari vatkmevine Te utchari rom este cine voda, ulazi uarese la cei le voda muhtarigo sa cartulos istoriei. Amis garda ce mi-a zis, soreti mușava, rusul ma dazverva, mi-a vom ati. Da, primul dat vătșcăde, s-a tăiat șorist cu un televizit, mi-am gândi romas. Să tuare bie gadmo ugdez, dar agat se spire de bude na romik. Sam și doi bie, chiar sarga anzre bie, chai ce bie, dage xmare bie, nu coco eti. Cel de bude este informativ. Iar de iar, tu gasot cine sari gan scade bie, nu coco eti elșia ma ugdez, ucoru rusul tip stavrobaz, dar ugor mi-am da, esmo ișorosul am rai puli. Ipalangeba da i harjeba ruseci da sa kartveloši da ima oseti teritoriaze da ikargeba da ese shemdgom. Tak kidev ragatsis imedebi konda rom titkos kremlidanats utulidnen mas. Amas mets mitkhra tavis droze razets meutkhari rom absolutori sisulele da umetsroba. Tu kremli oficialuro ganzkhadebas ar gaaketes. Piradat rom zdagire konda rom zgitkhran autsilobat unda gaaketes diplomatiuri ganzkhadeba an sagareo sakmeta saministrodan an rogorgat svatsesit da fiksirdes dokumentalurat rom Ruseti apirebs gadmoktses osetis teritoria, samkhret osetis teritoria, kholod am shemtkhovashi sheileba es daijiro. Tsina adok shemtkhovashi qvela tipis ganzkhadeba aris farsi. Ais iqo kompleksurat, rom mas soret etamashebodnen Moskovidan chemi azrit. An provokatsias. Ra tkma unda, soret etamashebodnen, magra mizezi da gadamtsqveti amis rom es provokatsias samoego, iqo is didi shishi, rasats is ganistida opozitsiis khridan, rom ar daekarga sakutari savardzeli da amas Anatsvala, ăla peri rac mohta, da i gupne nik zalian zlieri akhalgazde, magratiomes bicheba, me vici ik. Ekhlas ar minda ru emotsiebs auqo, me ramde jerme amaze tavi ver shemikaebia, chven khavdren zalian magari bichebi da absoluturat gaumartlebeli, gaumartavi organizatsiit es bichebi lamis ik miatoves da chatoves da umamravi bichebi da ikhotsnen. Dges rodesats mi amis kritikas vaxerkheb, gamodian da ambobe rom nakhet sakartvelos adanashaulebs ara, me sakartvelos ar vadanashaulebs partsets shemtkhovashi. Me vadanashaulebs ert kats saakashvils konkretulat da mis politikas da mis ideologias. Ai amis khverpli iqo sakartvelots da is kartveli bichebits vinc ik da ikhotsnen da is dakarguli territoriebits. Da artsets shemtkhovashi me khas usvav shegnebulat rom rasats mudam imeoreben ideologebi rom sakartvelos ar vadanashaulebs sakartvelos artsets shemtkhovashi, kholot saakashvils da mere rusets. Როგორ ფიქრობთ, ევაკუაცია უნდა გაეხორცელებინათ ადამიანების თუ არა, როცა იყო საომარი ვითარება ქვეყანაში და რას მოყვა ეს ყველაფერი დაიბნა ხელისუფალი თუ უბრალოდ ეს იყო მიზანმიმართული ქმედება, რომ დასავლეთისთვის თვალი აეხილათ, იმიტომ რომ ხშირად აპელირებენ ამაზე, რომ დასავლეთმა კარგად დაინახა რუსეთის სახე, აი ამ ომის მერე კონკრეტულად. მე მიმაჩნია, რომ შეცდომა დაიწყო იქედან, რომ სააკაშვილი საერთოდ არ ფშიშ არა და მე ახლა ამ პერიოდში და ამ დროსაც არ ხმარობ იმისთვის, რომ დავაკრინო მის პიროვნება და მუდმივად ეს ფაქტია უბრალოდ და მიზეზია რეალური და ამიტომაც ვიხსენებ. ეს არის შიშარა კაცი და ყველაზე დიდ შიშის განიცდის საკუთარი სავარძლის დაკარგვისას და ეს ხდება დღესაც უამრავ სისულელებს რომ ჩადის და რაც მოხდა გორში, რაც დამისვით თქვენ პირველი კითხვა, გორი რაც ხდება ქართლის სოფლებში დღეს და როგორ ებძვის ის საკუთარ მოსახლეობას ქვებით და დედის გინებით, ესეც მისი შიშის შედეგია, რომ სავარძლის დაკარგვის ეშინია. ზუსტად ეს მომენტი ვითარდებოდა მაშინაც. სააკაშვილმა უბრალოდ შიში, რომელიც განიცადა სავარძლის დაკარგვის და იმის შემდგომ ის დაპირებები და ის ავანტიურა რაზეც ის წამოეგო, ასე განვითარდა ეს ყველაფერი და ამის შედეგი იყო და ის, რომ ორგანიზება ვერ მოახერხეს. ეს ელოდა რომ, ჩემი აზრით, მე არ ვიცი, არ მაქვს ამის ინფორმაციები, მაგრამ რასაც ამბობენ, როდესაც მე ჩემს პოზიციას
vahmovanib, paktebi tamas amqareben, ro martlats iqo ik ragats dapirebebi, martlats vegats generlebi, vegats ebs etamashebodnen, mas sjeroda rom ese martivat da iolat chavidodnen, rogorc gadmosavna lomba iqo gaxsot, rogorc levitani ogmozravda ro qela nakhivar saatsi da 15 tsutshi akhal akhal soplebs ro iqebden, eseni egonat ese chavidodnen bolomde grialit, ese dasruldeboda qelaper da sakashvis gamovatsxadebdit kmirat da is gadauli da sakutar opozitsiasa sheinarchunebda da savardzas, magram rodesats isi ar ganvitarda da aman briqulat ukatsrova da chama da sheeshala magrat da tsamovida ikidan ჭარბი ძალა აქ გამოჩნდა ჩვენი თავარსარდალი როგორი მშიშარაა და როგორც მოიქცა ეს ესეც შიშზე აგებულია მოიქცა აბსოლუტურად გაუაზრებლად გაოგნებული და გონება დაკარგული შესაბამისად ბიჭები მიატოვეს არც მომარაგება იყო იქ არც დაჭრილები გამოყავდათ აღარც მედიცინა იყო არაფერი აღარ ხერხდებოდა აი კაჩვენეს როგორი მენეჯმენტი აქვთ მათ და როგორი მართვა შეუძლიათ კრიტიკულ სიტუაციებში როგორი შეუძლიათ მართვა აბსოლუტურად დაბნეულები და დაკარგულები იყვნენ. აი ესეთი ხელისუფლება ხო ჩვენ. მათ შეუძლიათ მართვა მაშინ მხოლოდ როდესაც ერთ კაცზე მიდიან ასი და მთელ ხელისუფლებით ძალადობას ახორციელებს ერთ ოჯახზე და რამდენიმე ოჯახზე. ასე მოახერხეს დაჩაგრა და დათურგუნონ მთელი საქართველოს ნაწილ-ნაწილ. აი ეს არის მაგალითი შედეგი ბატონო ბიძინა რომელიც დამერწმუნებით ალბათ რომ ძალიან ძიმე იყო ჩვენი ქვეყნისთვის და როგორ ებრძოდა ხელისუფლება ამ შედეგებს შეიძლებოდა თუ არა სხვა ფორმით მოეგვარებინათ თუნდაც დენინების ის უამრავი პრობლემა რაც ეს ალბათ თქვენ უფრო დაწვრილებით მოგიწევთ საუბარი. როგორ ხედავთ დღეს თქვენ დემნილების პრობლემას და მე მოგიწევს საუბარი. კი ბატონო. კი ბატონო, მე ძალიან კარგად ვიცი და განსაკუთრებით შიდა ქართლში და ქართლში დემნილები რაც საშინელ დღეში არიან. უკაცრავად და ისე უნდა ვეხმაროს სიტყვა იქ გეტოების გასი რაღაც შექმნეს, იქ შესვლაც კი საშინელია და იქ ზონდერებით იმართება ძირითადად და ჩემი მიზანი საბოლოო რომ ჩვენ შედეგს მივიღებთ იმ შემთხვევაში, როდესაც ამ დემნილებს მოახერხებთ და ადამიანურ ცხოვრებას შეუქმნით და ადამიანურ პირობებს, რომ მათ მოახერხონ და დაებრუნონ ღირსება, რასაც ისინი იმსახურებენ და რაც მათ აქვთ გაკეთებული საკუთარი სამშობლოსათვის. საშინელ დღეში არიან დღეს დევნილები. მე არ მინდა სიტუაცია დაწვრილებით ავსერო. კონკრეტულად ვიცი, იქ რამდენიმე ჯგუფიც იყო, კიდევ გამოტანილი ინფორმაციაც, ისიც კი ვიცი, ლუკა კურდანიძესაც ვესაუბრე, როდესაც იქ შესულები იყვნენ და ვინ მართავს, როგორ მართავს დღეს, საიდან როგორ მოდის ეს ყველაფერი საშინელ დღეში არიან. ლამის მონობაშია გადაქცეული დღეს ეს ხალხი, რომელმაც რომელსაც არაფერი არ დაუშეებია. ჯერ იძულებული გახდნენ აღრილებდნენ საკუთარი ტერიტორიებიდან და ჯერ ამიწები მისეს, ან როგორ აუშენეს, ან როგორ ცხოვრობენ. მოკლედ ეს არის კატასტროფა. ჩვენი ვალი, ჩვენ არა თუ გავაკეთებთ და ჩვენ ვალდებულები ვართ პირველ რიგში მათ დაუდგეთ და მათ მისცეთ ღირსეული ცხოვრების საშუალება. ვალდებულია მთელი საქართველო და ხელისუფლება პირველ რიგში რომ ყველაფერი გააკეთოს იმისათვის რომ მათ ისეულად შეიძლება ცხოვრება საკუთარ ქვეყანაში. საკუთარ ქვეყანაში გახდნენ ისინი დევნილები და იქაც არადამიანურად ცხოვრობენ. დახმარების სანაცვლოდ იმ სოციალურ დახმარებას, რასაც ისინი იღებენ, ლამის ცხვირიდან ადენენ მათ და ლამის მონობას უქმნებარებენ მათ ყოფას დღეს. და მე ვხედავად იმისა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, მე უნდა დაგემთავრებოთ აუცილებლად ვერ შეგედავებით ამ საკითხში. დევნილები კიდევ დიდხან საიტანენ მსგავს გაჭირვებას და კიდევ უფრო გაჭირვებას, ოღონდაც კი როდის მე იმედი ქონდეთ, რომ დაბრუნდებიან თავიანთ ტერიტორიაზე. თუნდაც მიწასთან გასწორებულ ტერიტორიაზე მზად არიან ნულიდან დაიწყონ და ოღონდაც მათ მიწაზე დადგან ფეხი. მე მაინტერესებს თქვენ როგორ თვლით ამ პრობლემის მოგვარება, თუ არ შესაძლებელი და რა დრო დაჭირდება ამ პრობლემის მოგვარებას. ეხლა მე როგორც ვიცი, დევნილების ნაწილს დღესაც აქვს საშუალება და ამას მე მგონი უგრძალავენ. იქ არის ნაწილი დაბრუნდა, ნაწილს თქვა თამის საშუალებას არაძლევენ და თუ თქვენ გლობალურად ქვედლობაში გაქვთ ტერიტორიების დაბრუნება და პლუს ტერიტორიაზე ლაპარაკობ პირველ რიგში, იმიტომ რომ შიდა ქართლში გადის ჩემი გადაცემა და მე მინდა რომ კი ბატონო, ჩვენ მომსახლება. კი ბატონო, სიტუაცია არის საკმაოდ რთული, რომ მე კონკრეტული პროექტი მოგიხსენოთ და კონკრეტული რო დაგისახელოთ ამისგან, რა თქმა უნდა თავში ვიკებ ელემენტურ მიზეზებს გამო რომ ეს არის ძალიან რთული. მაგრამ მე კიდევით ერთს მოსვლიდან პირველსავე დღეს ჩვენ დავიწყებთ რუსეთთან ურთიერთობების დალაგებას. ჩვენ გავაღრმავებთ დიპლომატიურ და სახალხო დიპლომატიის დონეზე ჩვენს ძმებთან, ოსებთან და აფხაზებთან ურთიერთობას და დავარწმუნებთ მათ, რომ ჩვენ ვაშენებთ ისეთ ქვეყანას, რომელშიც მათ დაბრუნების საშუალება ექნებათ. მთავარი გასაღები დაბრუნების და ტერიტორიული გამთლიანობის, როგორც უცნაური არ უნდა მოგეჩვენოს და როგორც უცნაური არ უნდა იყოს დევს ისეთ ქვეყნის შიგნით, ჩვენ უნდა ავაშენოთ საინტერესო ქვეყანა. რასაც ჩვენ აუცილებლად შევძლებთ, ამის გარანტიას მე გაძლევთ. თუ ვერ გეუბნებით კონკრეტულად და მე ისევ დაუბრუნდებით თავშივე დავიწყო, რომ ძალიან რთულია და კონკრეტული რიცხვის დასახელება როდის მოახერხებთ ჩვენ ტერიტორიების და ჩვენი ძმების დაბრუნებას საკუთარ სახლებში, ძალიან მარტივად შემიძლია აღიხსნათ და დაუსაბუთო ნებისმიერ ექსპერტს, რომ ჩვენ ისიერად დავიწყებთ სამართლიანობის აღდგენას ქვეყანაში.
სამართლას დაემსგავსება. Მედია გათავისუფლდება, კონსტიტუცია გვაზემოა, ხელისუფლება სახალხო იქნება, ეკონომიკურ კანონებს დავხვეწავთ, საბოლოო ჯამში ჩვენ შევქმნით რეალურ თბილ კლიმატს ინვესტიციებისათვის. Და ძალიან სწრაფად საქართველოში დაიწყება ეკონომიკური აღორძინება. Მოკლედ, დემოკრატიული ინსტიტუტებზე დაფუძნებული ქვეყნის შენებლობას დავიწყებთ ჩვენ, რომელსაც დაჭირდება გარკვეული დრო, მაგრამ ერთ-ორ წელიწადში უკვე იგრძნობენ ქვეყნის შიგნითაც და დაინახავენ ქვეყნის გარედანაც, რომ საქართველო ხდება საინტერესო ქვეყანა. Რომ მუდმივად და განუხრელად იქნება ჩვენი ზრუნვა იმასთან დაკავშირებით, რომ შეიქმნას რაც შეიძლება მეტი სამუშაო ადგილი. Დახმარება გაუწიოთ სოფელს. Და ყველა კუთხე კუნძულს უნდა მივხედოთ ჩვენ. Ai amis შემდგომ, როდესაც ესეთი თბილი გახდება და საინტერესო საქართველო, ai მაშინ შეიძლება ჩვენ რეალობად გადავაქციოთ ეს, თუ უფრო ადრე რაღაც მომენტებით ეს არ დაჩქარდა და მე ამის იმედიც მაქვს, თუმცა ამის თქვა ალბათობა არ არის ძალიან დიდი რომ ამაზე ვილაპარაკო. Ai ასეთი განვითარებით და პირველ შემთხვევაში, როდესაც ამას დღეს ქართველები გარბიან, რომ გავხსნათ საზღვარი. Კალიასკენი ხალხიც კი წავა, თუ დავეხმარებით დღეს აქ არავის აღარ დაედგომება. როგორ უნდა ურჩიოთ და როგორ უნდა დავარცხნოთ ჩვენ ჩვენი ოსი ძმები და ჩვენი აფხაზი ძმები, რომ აქ დაბრუნდნენ, როდესაც ჩვენ თვითონ არ დაგვედგომება ამ ქვეყანაში. ჩვენ უნდა გავხადოთ საინტერესო ჩვენი ქვეყანა საცხოვრებლად პირველ შემთხვევაში და დემოკრატიული გზით, ევროპის გზით უნდა განვითარდეთ. ამ შემთხვევაში ევროპელებიც უფრო კარგად დაგვიდგებიან, რომ ნახავენ, რომ რეალური დემოკრატია და არა ეს ფასადური, რასაც სააკაშვილი ატყუებს ქართველებსაც და ევროპელებსაც, შენდება საქართველოში, რეალური აღზევება მოხდება, რეალურად საინტერესო ქვეყანა გახდება, პარალელურად რუსეთთანაც ჩვენ ყველანაირად ვეცდებით დავიწყოთ სიტუაციის და ურთიერთობების დალაგება და მოახერხოთ მათთან ურთიერთობების აღდგენა. ყველაფერი ეს კომპლექსურად აუცილებლად გამოიღებს შედეგს. Ჩვენ აუცილებლად დავიბრუნებთ ჩვენს ტერიტორიებს და აუცილებლად მოახერხებთ და დავაბრუნებთ თავის საყვარელ ადგილებში ჩვენს დევნილებს. Როდესაც თქვენ პირველად დაიწყეთ საუბარი რუსეთთან დიალოგზე, მე გაჩნდა ესეთი არგუმენტი, რომ თქვენ აპირებთ რუსეთთან დიალოგს და ეს ნიშნავს, რომ უარს ამბობთ ნატოზე. Თუმცა თქვენ არაერთგზის განმარტეთ მე, მაგრამ მე ძალიან მინდა, რომ შიდა ქართლის მოსახლეობის კიდევ ერთხელ გავიმეოროთ ნატოსთან დაკავშირებით. დიახ, მოგახსენებთ. ეს ქალბატონ სალომ ზურაბიშვილთან ქონდა შეხვედრა თქვენთან, სანამ ინტერესს. Როდესაც შევეხეთ მსგავს კითხვებს და ისიც დარწმუნებულია ჩვენს პოზიციაში, სათავეშოს პირველი შეხვედრა ჰქონდა მე და ქალბატონ სალომეს, ესე ვთქვათ, პოლიტიკური. Ჩვენ არა გვაქვს არჩევანი. ვისაც გონია, რომ საქართველოს აქვს არჩევანი ჩვენ ევროატლანტიკური გზით განვითარდებით, ეს არის ჩვენი სტრატეგია. Თუ კიდევ სხვა არჩევანი გვაქვს, ძალიან ცდება. Ჩვენ არა გვაქვს სხვა არჩევანი, რამე თუ გონიერი ადამიანი აუცილებლად იჩევს საუკეთესო და უკეთეს, როდესაც მას არჩევანი აქვს. უკეთესი დღეს კაცობრიობას არაფერი არ მოუგონია. Გარდა ევროპისა და გარდა ევროატლანტიკური სივრცისა, ნატო იგულისხმება აქ. რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ბედიც, ჩვენი არჩევანიც, ჩვენი სტრატეგიაც, რომლის შეცვლაც არაფრის ხარჯზე არ შეიძლება და არც ერთმა ადამიანმა ფიქრის საშუალებაც არ უნდა მისცეს საკუთარ თავს, თუ შეიძლება ამის ალტერნატივა გამოინახოს. უსაფრთხოების ხმრია, ნატოს არ აქვს ალტერნატივა, ჩვენნაირი პატარა ქვეყანა აუცილებლად უნდა ცდილობდეს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ რეალურად, არა ისე ფასადურად, რასაც გვარწმუნებენ ესენი ცდილობის განმავლობაში. Სანამ ომი დაიწყებოდა და მანამდე ნატოს თვითმფრინავებს კვირდებოდნენ ესენი, რომ იფრენდნენ ჩვენს ცაზე და ცაში და სამაგიეროდ, როგორი თვითმფრინავებიც მივიღეთ, ეს კარგად ვნახეთ. დიდი ხანი ამით გვაიმედებენ, რომ ჩვენ ნატოს წევრი გავხდებოდით და რამდენი წელიწადია უკვე ეს დროები ამოიწურა უკვე, რაც ამათ დაასახელეს და ეხლა აგრძელებენ და აგრძელებენ ამას მუდმივად. არ მოხერხდება ასეთი მართველობის პირობებში. ასეთ არადემოკრატიულ ქვეყანას ნატოში არ მიიღებენ. ნატო არის სამხედრო პოლიტიკური სტრუქტურა. იქ აუცილებელი მოთხოვნა არის დემოკრატიულ ინსტიტუტებზე დაფუძნებული ქვეყნის არსებობა, რომ შევიდეთ ნატოში. კონფლიქტური რეგიონების არარსებობა. ესეც გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, ართულებს. ამას ესე კრიტიკულად, როდესაც უყურებ, ყოველთვის ოპონენტები ჩემი ბრაზდებიან, რომ არსულს. რა თქმა უნდა, ერთადერთი გზა გამოკვეთილად ვამბობ ჩვენი არის ევროპა და ნატო. არ აქვს ამას ალტერნატივა. ამავდროულად არავინ არ შეგვიცვლის ჩვენ საზღვარს რუსეთთან. Და აუცილებლად და ჩვენ ვალდებული ვართ დავალაგოთ ურთიერთობები რუსეთთან და ჩვენ ამას აუცილებლად გავაკეთებთ, მაგრამ არა ძირითადი სტრატეგიული გზის ხარჯზე, არა ევროპისა და ნატოს ხარჯზე. შესაძლებელია ეს ყველაფერი და ამის პრეცედენტები თუნდაც ბალტიისპირეთის რესპუბლიკები გახლავთ. რა თქმა უნდა, რუსეთს ეს არ შეავნებს და ძალიან უძალიანდებოდა და ძალიან ძიმე პოზიცია ჰქონდა მათ შემთხვევაშიც. ესევია ჩვენი შემთხვევა ძალიან გაამძაფრა სააკაშვილის რიტორიკა. არც ისეთი გაღიზიანება უნდა გამოიწვიოს, თუ სწორად მიუდგებით ჩვენ რუსეთის
ჩვენი ატოსკენ სვლა. Სააკაშვილი როგორც ხარს წითელ ნაჭირს ისე უფრიალებდა და აღიზიანებდა მუდამ, რომ აი ჩვენ ნატოში შევალთ, ნატოში შევალთ და ლამის დედის გინების ტოლფასად გაუხადა ეს რუსეთს და წყობიდან გამოიყვანა და გაამძაფრა ეს დამოკიდებულება რუსეთის. ეს ყველაფერი მოახერხა ერთმა კაცმა სააკაშვილი. ამთან დაკავშირებით მე ბოლო კითხვას გავსვამ. როგორ ფიქრობთ ტერიტორიების დაბინებასთან დაკავშირებით? 2003 წლამდე უფრო ახლოს ვიყავით მიზანთან თუ დღეს? Tu შევხედავთ სიტუაციას 2003 წლის, ამას დიდი ანალიზი არ ჭირდება. იმ შემთხვევაში ყველაზე ცოტა რუსეთს აღიარებული არ ქონია ეს დამოუკიდებელ ტერიტორიებად და გაცილებით უკეთეს სიტუაცია იყო. მაშინ ოკუპირებულ ტერიტორიებად არ ჩვენ მოიხსენიებდით, არც სოფლიოში არ მოიხსენიებდნენ. დღეს ამას ყველა ასახელებს მათ რიცხვში მეც რეალურად ჩვენ მივიღეთ ოკუპირებული ტერიტორიები და რა თქმა უნდა სიტუაცია არის გაცილებით მძიმე ვიდრე იყო სააკაშვილის მოსვლამდე. სააკაშვილის და დღევანდელ მთავრობას შეეძლო სიტუაცია მის შენარჩუნებას არავითარი პრობლემა ჩემი აზრით არ ადგა, შეიძლება და გაცილებით წინ წავწეულიყავით და გაცილებით უკეთესი სიტუაცია მიგვეღო დღეს, რომ არა სააკაშვილის გაუაზრებელი ქმედებები და მატრიცში აგვისტოს ომის დროს. დაუბრუნდეთ შიდაქართლის პრობლემებს და დაუბრუნდეთ სოფელს. მე შემთხვევით არ დამისვამს კითხვა 2003 წელთან დაკავშირებით. მაშინ არსებობდა გასაღების ბაზარი, რომელსაც ერგმეთის ბაზრობა ერქვა და რომელსაც წაშალა წინა ომის შედეგები. ამაში მე შიდაქართლის მოსახლეობა ცალსახად დამეთანხმება და აღდგა ურთიერთობა, რაც თქვენ ბრძანეთ, დაცბა ურთიერთობა ქართველებსა და ოსებს შორის. ბაზარი დაინგრა და მე რაც მოხდა თქვენ უკეთ მოგეხსენებათ. გასაღების ბაზარია ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა დღეს შიდაქართლის მოსახლეობისთვის, თორემ ამ ადამიანებს მოსავალი მოყავთ. თქვენი მოსვლის შემთხვევაში ხელისუფლებაში ან თქვენი ხედვა იქნება წარმოგვიდგინოთ უფრო ზუსტად რომ თქვათ სად უნდა გაყიდონ შიდაქართლის გლეხებმა ის მოსავალი რომელსაც მოიყვანენ. მოგეხსენებათ და საერთაშორის მე გორში გამოსასვლელ სიტყვას ვამზადებდი, დღესაც მუშაობდი მაგაზე და ჩემ სიტყვაში მე გორში მოგახსენებთ, რომ ჩვენ აუცილებლად ავადგენთ ერგნეთის ბაზრობას. ერგნეთის ბაზრობა არ იყო ეს მარტო ეკონომიკური მოვლენა, ეს იყო ურთიერთობის აღდგენა, რაც თქვენ კარგად ვცანეთ თქვენ შეკითხვაში. იმ დაკარგული და დახარჯული ურთიერთობების, რომლებიც გაუგებრად ჩვენ გავანიავეთ ჩვენს მეგობარ და ძმებს ოსებთან, ეს გარკვეულწილად არა მარტო სავაჭრო და ეკონომიკურად იყო მოხერხებული და მოსახერხებელი ადგილობრივი მაცხოვრებლებისათვის, როგორც გასაღების, ისე შეძენის პროდუქციის, ამავდროულად ეს გარკვეულწილად ათფობდა და ამყარებდა ჩვენს ოჯახებს. მაგრამ ამ ბაზრის დანგრევის მოტივაცია იყო, რომ კონტრაბანდა შემოდიოდა ქვეყანაში. აი ამისი დარეგულირება როგორ? რა თქმა უნდა, ეს ძალიან მარტო, რა თქმა უნდა, მას იდეალურად შეიძლება, თუმცა დღეს რაც გააკეთეს ჩვენება ბაზრობაზე, იქ ელემენტარული პროდუქციის აღრიცხვა მოახერხეს და ძალიან კარგად მოახერხეს. ამაში ცუდი არაფერი არ არის, უბრალოდ აღრიცხვენა მოდის, თუ ამაში სხვა ეჭვი არ აღეძრება, რომ ეს ამით ესენი უფრო ამით ადამიანების კონტროლს ახერხებენ, ვიდრე ფინანსური კონტროლის დაწესებაა ეს რეალურად. რა უნდა და ერგნეთში რეალურად უხეშად და ზედაპირზე დადებული რაც ხო იქ ვერ მოხდებოდა, დიდი ფინანსების გადინება და დიდი ვთქვათ დარღვევები ეკონომიკურ სფეროში რაღაც შეიძლება დაუბალანსებელი დარჩენილიყო, მაგრამ გლიშიში ცხარვის გაუწყვეტია პრინციპში. ეს კარგი პროცესი იყო, საინტერესო პროცესი იყო და ამას ჩვენ დაუბრუნდებით არა მარტო ამას, ჩვენ მოახერხებთ და მე დიდი იმედი მაქვს ამის, რომ მოახერხებთ და ეკონომიკურ ურთიერთობას ძალიან სწრაფად აღვადგენთ რუსეთთან და რუსეთის ბაზარი უნდა გაიხსნას. ამან გაწყვიტა წელში ქართული გლეხი. ქართული გლეხს არ ქონდა მზაობა და რაც დიდად ხეს ამაყობს ჩვენი პრეზიდენტი და ისევ გვატყუებს, რომ ევროპის ბაზარი გაიხსნება ჩვენთვის და თავისუფალი ვაჭრობა იქნება. კი ბატონო, ეს მართლაც შესაძლებელია მოხდეს, მაგრამ რა უნდა გავყიდოთ ჩვენ და რა უნდა გავიტანოთ? ჩვენი პროდუქცია ესე იოლად და ესე მარტივად ვერ შევიდა. სწორედ ამ კითხვის დასმას ვაპირებდი. სოფელი ზოგადად და შიდაქართლის სოფლები. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ჭირდება ამ სოფლებს საიმისო, რომ გლეხი დადგეს ფეხზე? პირველ რიგში რაც ჭირდება, რომ ჩვენ რა თქმა უნდა უნდა ეკონომიკური იდეოლოგიითაც დავეხმაროთ და სოფელში თქვათ მეცნიერები მუშაობენ კონკრეტულად რომ ამ რაიონს რა ჭირდება და რა კულტურები უნდა ვაწარმოოთ ამ კუთხის დახმარებასაც გავაწევთ. ან კულტურების გაახალგაზრდავებას გულისხმობთ. რატომაც არა და ამის ხედვაც გვაქვს ჩვენ და პროგრამაში ეს გაწერილი გვაქვს, მაგრამ ძირითადი და გადამწყვეტი მაინც არის რომ ყველგან არის მეწარმე, რომელიც თვითონ კარგად გაერკვეო რა უნდა მოიყვანოს და როგორ. პირველი რაც ჭირდება, ჭირდებათ ფული. ხელმისაწვდომი იაფი ფული, რასაც ჩვენ აუცილებლად პირველ რიგში რასაც ვაკეთებთ. ერთად დავკონკრეტებ, რას ნიშნავს იაფი ფული თქვენთვის? თქვენ თორემ იაფი ფული ხელისუფლებას განაც იქნა შეთავაზებული გლეხებზე და გლეხები ცუდ დღეს ჩააყენა ამ შეთავაზებულობაში. აი სიმინდის შემოტანა ეს რაღაცები არა მხოლოდ სიმინდის შემოტანა, მანამდეც იყო იაფი კრედიტები სახელმწიფოს მხრიდან და გაცემული რეფორმით იყო და როგორ გლეხმა თავის თავზე ვერ ასახა ეს ყველაფერი. თქვენ რას პირდებით? კრედიტი უნდა იყოს ხანგრძლივი, ჯერერთი, 10 წლიანი და უფრო მეტი. უპროცენტო ან 1-2-3%-ამდე. და ახლა მე განცხადება წინასწარ არ მინდა ამის,
აღრიცხვენობა აუცილებლად უნდა იყოს, რამდენადაც პასუხის გევლობის გრძნობა უნდა გააჩნდეს, ვინც აიღებს კრედიტს, რომ მან ეკონომიკა აწარმოოს და ეკონომიკური იყოს ეს, რომ არ გაიგონ, რომ ეს ნაჩუქარია და არ წავიდნენ, თქვათ, სულუკი ავტომანქანა არ ეხინო, რომელიც თქვათ უხარია ერთ შვილს, რომ აუცილებლად უნდა იყოს მიზნობრივი და გარკვეული კონტროლი უნდა ხორციელდებოდეს, როდესაც სხვილი საფერმერო მეურნეობის შექმნის საშუალება მას უნდა ჰქონდეს, შეძენის საშუალება, ძირითადი საშუალებების იქ. Tractorii სახნავსათესი, რაც ჭირდება ტექნიკა, შეიძლება შენობის აშენება, თქვათ, ამისთვის. Amis შემდგომ და გარდა ამისა, იქ სადაც წვრილი გლეხული მეურნეობა და ყველგან ვერ მოხერხდება სხვილი ფერმერული მეურნეობის შემოყალიბება, აუცილებლად უნდა დავეხმაროთ, რომ მათ იოლად და მე ვფიქრობ, რამდენიმე წელიწადში უფასოდ უნდა შეეძლოთ დაქირავება, ტრაქტორების დახვნა და დათესვა უნდა მოხდეს უფასოდ. დღეს ეს ლამაზი ტრაქტორები ჩამცრიებული რომ აქვს, რომ გავდივართ თბილისიდან, მივდივართ იმერეთისკენ და მხოლოდ სანახავად რომ ყავს და ხალხი ფაქტიურად იმით ვერ სარგებლობს, იმდენად ძვირია, რამდენიმე წელი, სამ წლამდე მაინც უფასოდ უნდა მოახერხონ გლეხებმა და დახლან და დათესონ, უნდა მიიღონ სასუქი და მიიღონ შესატყვისი საწვავი. ფასი და კრედიტები უნდა აიღონ იმ სხვილმა ფერმერებმა, რომლებსაც თვითონ სურთ თავისი ძირითადი ტექნიკა შეიძინონ და ესე შემდგომ, გარდა ამისა, ჩვენ 3 წელიწადზე მეტია, იმის შემდგომ 4 წელიწადზე მეტია უფრო სწორად, იმის შემდგომ, როდესაც მე ვიხსენებ ჩემს პირველ საველგამოსვლაში, როდესაც მე სააკაშვილს ჯერ 2 მილიარდი შევთავაზე, მე რომ შეშინდა, ნუ გეშინა, კაი ერთით მაინც დავიწყოთ მეთქი, მეუთხარი და საკუთარ ფულს თავაზობდი, რომ სასტრაფუ დავეხმაროთ გლეხებს, საშინელ დღეში არიან გლეხები. ყველაზე მეტი რაც მითხოვია და რაზეც ვაწუბოდი იყო ეს. ეხლა ხვდები და ვაცნობიერებ, რატომაც მითხრა უარი. Unda შემოვიტანოთ საუკეთესო თესლები და ჩვენ როდესაც სააკაშვილმა მითხრა უარი, მე დამოუკიდებლად დავიწყე ამის ეს არ არის იოლის საქმე, ამიტომ ამას საქართველოს მასშტაბით რომ გააკეთო ეს ამას ერთი ჯგუფისგან ძალიან რთულია და ჭირდება აუცილებლად ხელისუფლება და სახელმწიფო ორგანოების ჩართვა. Amis garishets bevri gavaketet, chven shemovitanet zalyan bevri jishi sauketes energiebi tu ki ramia sofilioshi qolaperi gvaqs chven da uqurebt ukve mesame tselitsadia ra rogor gaamartlebs da amas shemgom ukve davitsqot meore tselitsadia didi natsili ara magram befermes ukve daurigit upasot ratkomundes energiebi da amis gamravlebas da gavtselibas vapirebt chven tsel sakartveloze teslebis gamoqvana davitsqot romelis zalyan rtulia da sheileba qolaze rtulit saris im protsesebs shemovitanet praktikulat aris shekhnes vazi mogekhsinebat chven moakhirkhit akumulireba da unde ჩახვიდეთ და ნახოთ როგორი კარგი სანერგი გვაქვს ჩვენ. რამდენი ჯიში დავაბრუნეთ უკან საქართველოსში 500 ჯიში იყო ვაზის და ჩვენ მოახერხეთ და აღორძინებთ ამას ყველაფერს და გამოიყვანეთ კარტოფილის თესლი, ელიტური ჯიში. მე სოფელში გაზრდილი ვარ, გლეხიშვილი ვარ და ამ პერიოდში გავაცნობიერე მეც არ ვიცოდი ეს, როდესაც დაიწყეთ სწავლა, ჩვენ კარტოფილის გლეხები ვიღებდით, სათესლის ვითვლებდით და წლიდან წლობამდე ამას ბუდნიდით. Და იგივეს მიმეორებდით, იმის მოსავლიანობა კნინდება და მცირდება და ძალიან მცირეა და მცირეა. ელიტური თესლის გამოყენას რამდენიმე წელიწადი ჭირდება და ის თესლი მუშაობს ისევ რამდენიმე წელიწადი, 1, 2, 3 და მე-4 წელიწად ჩანაცვლება უნდა. გაისისთვის უკვე ჩვენ იმდენი გვაქვს უკვე გამოყენილი და იმის წარმოება ისე გავზარდეთ, რომ ყველა გლეხი შეიძლება მივაწოდოთ უკვე უფასოდ ელიტური ჯიშის კარტოფილის თესლი. მოსავლიანობა გაიზრდება რამდენჯერმე. აი ეს ჭირდება დღეს გლეხს, თანამედროვე ტექნოლოგიები ცოდნა ჭირდება, დახმარება ჭირდება და ყველაფერი კომპლექსურად მოახერხებთ იმას, რომ არათუ საკუთარ თავს შეინახავს ბაზარიც გაივსება ჯანსაღი პროდუქციით და გარეთაც გავიტანთ. Amas ogondats dro chideba da dakhmareba chideba. Sakitsan dakavshirebit meori kitkva maqs. Erti iapi puli axsenet tkuenzan. Magram soplis meurneoba risk faktoretan ris dakavshirebuli riti khdeba am pulis dasqveba. Ai kargi kitkva da misvit chota shiris. Da chveni sakhentsipo, chveni khelisupleba da akhali premieri. Chven chvens programas revoluz 4-si amravlebs da იმის რესურსებს არ წარმოაჩენს და იმის ანალიზს არ აკეთებს, კიდევ ერთხელ შეჩვენებენ, რომ დელეტანტები არიან და აზე არ არიან. თუმცა ჩემი ნდობა კი გააჩნია, რაღაც მე დავწერე ის, ადგნი და გადაამრავლეს 4-ზე, მაგრამ აქ ესე მარტივია. შეიძლება მე გადაცემაზე მითხრეს, რომ თქვენ გადაიწერეთ ბატონი გამყრელიძესგან ეს გეგმა და მე მანუმ გადაიწერა ამ ყოლაფისგან. მემარჯვენეება მითხრეს და მე. ესე იგი, მაგათი თქვენთვის თვითონ არ აუცილებლად მეთქი ვკითხავ. მე ვკითხე გადაცემაზე, თუ გჯერათ მეთქი და კიო და ვკითხავ მეთქი და გეგმა. კი ბატონო, თვითონაც არ შეიძლება მაგათ თავის ნასაუბრების ამას ხოლოდ ხალხის გასაგონად ამბობენ, გონიათ და ხალხს ატყუებენ, მაგრამ ხალხს მაგათი აღარ შეერა. ამის არავითარი საკუთი არ არსებობს. პირველი დღიდან მოსვლისა, ყველაზე პირველი რაც გავაკეთე პოლიტიკაში მოსვლისა, რომ შევქმნით და ჩამოვაყალიბეთ საქართველოს განვითარების კვლევითი ინსტიტუტი, სადაც თუ კი მეცნიერი არსებობს საქართველოში, ყველა არის აკუმულირებული. გარდა ამისა, როდესაც დავაფუძნეთ საზოგადოებრივი მოძრაობა, იქ უამრავი თემატური ჯგუფი 10-ზე მეტი ჩამოყალიბდა და სხვადასხვა მიმართულებები და ისე მეცნიერების ხარჯზე და საფუძველზე ვახერხებთ ამ პროგრამების წერას და გამყოლელისგან ვერ გადავიწერეთ რამდენადაც ის გაგება შეიძლება არის მეგონი სოფლის მეურნეობის საერთოდ. მხოლოდ საუბრობს ამაზე და მით უმეტეს ვანო და ამათ გაგონილი და ზედაპირული სიტყვებით საუბარი შეუძლიათ ხოლოდ
ჩვენ სერიოზული მეცნიერული კვლევები ჩავატარეთ ამის საფუძველზე და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ და გაეცნოთ მასალებს. რამდენიმე მართულობა ჰქონდათ თუ გნებათ სოფლის მეურნეობაში, რამდენიმე ჯგუფი მუშაობდა მეცნიერები და ამათი შეჯერებაზე მე უამრავი დრო დავხარჯე და ძალიან ბევრი დრო დავუთმე პირადად და ყველა კვლევებს პირადად ვეცნობოდი და მონაწილეობდი ამაში. ეს არ იყო მარტივი პროცესი. Საერთო პროგრამის კომპონენტიაც ჩვენი კოალიციის ახლა ხდება და დასრულდება მოკლე დროში. იქაც ჭიდილია სხვადასხვა მიმართულებების მომხრეების და აქ არის ერთი აზრი ჩამოყალიბებული და ეს არ არის მარტივი პროცესი. ესე ხუთ წუთში რომ აყალიბებენ და ყრიან სიტყვებს, ესე არა. ეს რთული პროცესია და ეს გაგრძელდება მომავალში. ამით არ დამთავრებულა ჩვენთან შესავლის და შემეცნების პროცესი. ჩვენ ამას გავაგრძელებთ ხელისუფლებაში მოსვლის შემდგომაც და ეს პროცესი იქნება მუდმივი. მეცნიერება გვერდით უნდა დაუდგეს მეწარმეს, გვერდით უნდა დაუდგეს გლეხებს და ჩვენ არ უნდა ჩამორჩეთ თანამედროვე ტექნოლოგიების ათვისებას და მეცნიერების ფეხდაფეხ უნდა ვიაროთ, თუ წინსწრები ვერ ვიქნებით. ასე შეიძლება მხოლოდ დავეხმაროთ გლეხს და ასე შეიძლება აღორძინდეთ მხოლოდ ფერმალური და გლეხური მეურნეობა. იაფი ფულის დაზღვევაზე გითხრათ ეს? ხო, იაფი ფულის დაზღვევა მართალი რო გითხრათ ალბათ არც მოხერხდება და ვერც უნდა მოხერხდეს. რაღაც დროზე და რაღაც ეტაპზე და რაღაც ფორმებით ჩვენ აუცილებლად უნდა მოახერხოთ, რომ ფულის ამღებმა უნდა იგრძნოს ვალდებულების გრძნობა. რომ მას აკონტროლებენ, რომ ეს არის მიზნობრივი ხარჯვა უნდა მოხერხდეს. მე თუ გნებავთ შეიძლება არც გეკიდა ტელევიზიით, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ დიდი ილუზია არ უნდა გქონდეს ამ ფულის დაბრუნების. მთავარია, რომ მიზნობრივად ეხარჯებოდეს ეს ფული. მთავარია, რომ მიზნობრივი ხარჯვის კონტროლი მოახერხოთ ჩვენ. მაგრამ ფულის დაბრუნების ილუზია არ უნდა გაგვაჩნდეს. პირიქით, არ ეყოფა 1 მილიარდი ამას და არ ეყოფა 1 მილიარდი. ჩვენ დაგვჭირდება მომავალშიც სუბსიდირება გავუკეთოთ კიდევ რამდენიმე წელიწადი. რეალურად სოფელს თუ გვინდა რომ რეალურად სოფელი ფეხზე დადგეს და თუ ჩვენ ეს მივეცით 1 ან 2 წლით ან 3 წლით და პროცენტებით ამას გამოვიგდეთ პირიქით დავაქცევთ ამის გასი კმედებები ჩვენ ხელისუფლებამ უკვე მოახერხა და უარეს კაბალაში ჩაყარეს საცოდავი გლეხები. ეს უნდა იყოს 10 წლიანი და უფრო შორეული, მაგრამ კონტროლირებადი ფული, რომ პასუხისგებლობის გზნობა იყოს, რომ მიზნობრივად ეხარჯებოდეს. ამოგება ამ ფულის როგორც მოხერხდება, ისე მოხერხდება, ესე ვთქვა და ამის ღრმა დაზღვევებიც ვერ მოხერხდება და არც დიდი ილუზია უნდა გქონდეს განსაკუთრებულად პირველი ინვესტიციების და პირველი დახმარების უკან ამოგებისა. მაგრამ თუ გავაღრმავებთ და გავაგრძელებთ და შემდგომ ფულს მივცემთ და კონტროლიც იქნება რეალური, აი შემდგომ ეტაპების დაზღვევაზე შეიძლება ვიფიქროთ, როდესაც ჩვენ უფრო ახლოს მივალთ რეალობასთან. მე აღარ განვაგრძობ იმ საკითხებზე საუბარს, რასაც თქვენ თვითონ ეტყვით შიდა ქართლის მოსახლეობას. მე დავსვამ იმ კითხვებს, რასაც ისინი თქვენ ვერ დაგისვამთ. მოიც ველაპარაკოთ შიდა პოლიტიკაზე. თქვენს არჩევანზე იმ გარემოცვასთან, რომელიც გყავთ, მაშინ თქვენ გავავლეთ წყალგამყოფი. რა ნიშნით შეარჩიათ გარემოცვა, რომელთანაც თქვენ თანამშრომლობა დაიწყეთ? კარგი შეკითხვა. და ახლებურად გიპასუხებთ. პირველი ნიშანი და წყალგამყოფი ის იყო, რომ სიცრუე საერთოდ ჩემი ცხოვრების წყალგამყოფიც ესაა. და ნიჭიერების წყალგამყოფიც ესაა. ნიჭიერები და უნიჭიერების წყალგამყოფიც ესაა და პოლიტიკაში ეს გამოვიყენე. ელემენტარული ნიჭის მქონე ადამიანი ყველაზე ვთქვათ, მდარე ნიჭისაც კი არ ცრუობს. სიცრუეზე არ უნდა ააგო შენი ქმედება. არ უნდა ააგო შენი პროფესია სიცრუეზე. არ უნდა იცრო და სიცრუით არ უნდა იცხოვრო. ეს იყო წყალგამყოფი ჩემთვისაც. ხოლოდ ნიღაბაფარებულებს უთხარი მე უარი. ხოლოდ მათ ვინც რეალურად თანამშრომლებენ ხელისუფლებასთან და ამ დროს ოპოზიციას წარმოადგენენ. ისინი ცრუობენ. სიცრუე იყო წყალგამყოფი ჩემთვის. აი ცრუებს არ მივეცი საშუალება და არც მიცემ მომავალში ჩვენთან გაერთიანებისა. სხვა ყველა დანარჩენი პარტიები მაქსიმალური შესაძლებლობა რაც ქონდა ესეთია ჩვენი ქვეყანა დღეს, ესეთები ვართ ჩვენ. მე არ ვთვლი რომ ცუდები ვართ, თუმცა ძალიან ბევრი რამ გვაკლია. ჩვენ ძალიან ნიჭიერი ხალხი ვართ. მაგრამ ამ ეტაპზე არ აგვაქვს პოლიტიკური გამოცდილება, არ აგვაქვს პოლიტიკური კულტურა. რაც არსებობ დარჩევანი, მე ფიქრობ, რომ ძალიან ოპტიმალური და ძალიან სწორი გავაკეთე. მაჟორიტარებს რაც შეეხება, იქ დამატებით სიცრუე უკვე ძალიან უხეში ცნებაა. ეს როდესაც კოალიციას ვაყალიბებდით, აქ შეიძლება ეს ტერმინი გამოდგეს. მაჟორიტარების შერჩევის დროს პირველ რიგში სწორი ცხოვრება. ძალიან სწორი წარსული, პატიოსანი წარსული უნდა ქონდეს და ამის შემდგომ პროფესიონალიზმი. შეიძლება სწორი არ არის და ძირითადი აქცენტი და პირველი აქცენტი უნდა გეკეთებოდეს პროფესიონალიზმზე და ეს უფრო სწორი იყოს, მაგრამ დღევანდელობა ისეთია, ისეთი არეულია ქვეყანა დღეს, რომ ჩემთვის გადამწყვეტი არის მისი სწორი წარსული და პრინციპულობა. სწორი წარსული და პრინციპულობა, თუმცა პროფესიონალიზმი შეიძლება ჯობდა პირველ ადგილზე ყოფილიყო, მაგრამ ვერ მოხერხდა ამ ეტაპზე, ნელ-ნელა ეს დაიჭერს შესატყვის ადგილზე, შესატყვის აქცენტებს გავაკეთებთ მომავლისთვის.
გუნდური პრინციპი ბატონო ბიზნესი მე ძაღანაც აღნიშნე რომ ძალიან განსხვავებული ხედვის ადამიანებთან მოგიწიათ გარემოსგან მოგიწიათ გარემოს შექმნან ბალანსი არსებობს გუნდური პრინციპი არის თქვენს გეშენ დიახ და პირველი ვიდეო და ვინქნის ამ ყველაფრის ვინ ხელმძღვანელობს უშუალოდ თქვენ თუ არის უფრო გუნდურად რაღაც მუშაობთ ყველანი ღებულობენ მონაწილეობას და ძალიან ბევრი საინტერესო წევრები ხართ ჩვენს გუნდში მე არ დაგიმალავთ და თავდაპირველად ქონდათ განსხვავებული ხედები კონდა სხვადასხვა დამოკიდებულება, მაგრამ ჩემი ცხოვრების პრინციპი და ჩემი წარმატების მიზეზიც ეს გახლდათ, რომ მე მუდამ ვახერხებდი გუნდურ მუშაობას და ეს იყო ჩემი წარმატების საწინდარიც ბიზნესში თუ გნებავთ. დღესაც ბევრი იკვლევს იაპონები, შეგნებულად ჩამოდიოდნენ, რომ ენახათ როგორი გუნდური სულისკვეთება იყო ჩემ ბიზნესში ყველგან. ქართველი კაცი რუსეთში რამდენად ვახერხებდი და შეკრული გუნდი, აი რასაც ქვია, რუსული სიტყვა არ მინდა ვეხმარო, კორპორაციული სულისკვეთება თუ რაღაც ესე ქვია, ქართულად შეიძლება ისე კარგად არიღებს. Magram ეს იყო მაქსიმალურად კარგად და იდეალურად შექმნილი ჩემს სტრუქტურებში ყველგან რუსეთში და აი ამ სხვანაირად მიმუშავებას შემიძლია. მე შემიძლია მხოლოდ გუნდური მუშაობა, სხვადასხვა და განსხვავებული აზრის მოსმენა, იქიდან საუკეთესო შერჩევა და ჩვენი გუნდი შეიძლება ყველას არ ქონდა ესეთი მზაობა კარგი, მაგრამ დღეს ამისკენ მოწოდებულია და ჩვენ ვახერხებთ გუნდურად გადაწყვეტილების მიღებას. Ну იდეოლოგი ძირითადად არ დაგიმალავთ და მე ვიღავი ამის, თუმცა ძალიან ბევრი ჭვიანი და კარგი თანაგუნდელი მყავს და მომხრეები ძალიან საინტერესოები არიან. ვიდრე გუნდურ პრინციპებს და კარგ მენეჯერზე გადავიდოდე კითხვებით, მე მინდა ერთი კითხვა დავსვა, რომელიც შიდაქართლს განსაკუთრებით დააინტერესებს და მიზეს განმარტავაქვე. შიდაქართლში არსებობს ძალიან ბევრი დაჭერილი ადამიანი, იცით ალბათ თქვენ, და ეს დაჭერილი ადამიანები გახლავენ ბატონი ოქროაშვილის მხარდამჭერები. თქვენ პოლიტიკაში შემოსვლისთანავე ბრძანეთ, რომ ქართული პარტია გარიგებულიაო ხელისუფლებასთან. მე მაქვს კითხვა და ეს კითხვა აინტერესებს იმ ადამიანების ოჯახებს ალბათ, ვინც ეხეში ზის. გარიგებული იყო ოქროაშვილი ხელისუფლებასთან. აი წასვლის მომენტში რა, როდესაც გაიყვანეს საზღვარგარეთ, აი იქ რჩება ყველაზე დიდი ეჭვიდა. რაც შეეხება ქართულ პარტიას, იქ მე ძირითადად ოქროაშვილზე არ ვაკეთებდი აქცენტს. ოქროაშვილი პრინციპული პიროვნებაა ჩემთვის გაცილებით, ვიდრე არის ეროსი გინცბანიშვილი. როდესაც მე ხელისუფლებასთან გარიგებაზე საუბრობდი ქართული პარტიის, პირველ რიგში მხედველობაში ყავდა ეროსი გინცბანიშვილი და მე ამ კაც არასდროს არ ვენდობდი და არ ვენდობდი დღესაც. ოქროაშვილმა დაუშვა ჩემი აზრით შეცდომები, თუმცა მას პრინციპულობა არ აკლია, რაც მე შემიმჩნევია ხშირად, მაგრამ მან ბევრი შეცდომა დაუშვა, მას რა თქმა უნდა თავისილი პასუხიც მოეთხოვება. ისევე როგორც მეც ნაცილობრივ სვათაშვილის წააკაშვილს გარკვეულწილად მე შეხმარებოდი რაღაც ეტაპზე, თუმცა მე გუნდის წევრი არ ვიყავი. ოქროაშვილს გაცილებით მეტი პასუხი მოეთხოვება ამ მხრივ და ის რომ პოლიტიკური პატიმრები და ოქროაშვილის ხარდაჭერები არსებობენ და მე მათ პოლიტიკურ პატიმრებს უწოდებ დღეს და ისინი აუცილებლად იქნებიან გათავისუფლებული და უამრავია ესეთი გარდა ოქროაშვილის ხარდამჭერებისა პოლიტიკური პატიმრები ძალიან ბევრია დროს საქართველოში. გარდა ამისა, უამრავი უსამართლო პატიმარი ხავს ჩვენ და არც თქვენი რეგიონი გამოირჩევა ამით, იქაც უამრავია. ამის გავსი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და რასაც აჭირდება დიდი ინვესტიციები და დიდი დახმარება სოფლის მეურნეობასთან განსხვავებით, ყველგვარი ფულისა და ინვესტიციების გარეშე ძალიან სწრაფად აღვადგენთ სამართლებრივი განსაცდას ქვეყანაში, რის დაკარგვასაც და მოსპობასაც ესენი ცდილობენ და რაც ხდება დღეს თქვენს რეგიონებში, ეს არის სირცხვილი. 21 საუკუნეში რაც ხდება დღეს, რო ქვებით უსორდებიან განსხვავებული აზრის მქონე ხალხს, ქვებით უსორდება არა ოპონენტი ჩვენი, როგორც უნდა წარმოაჩინონ, რომ მათ აქვთ თითქოს განსხვავებული აზრი. ღმერთმა დაგვიფაროს, ნეტა იყოს ესენი ზუსტად, რომ დევნიან განსხვავებულ აზრს და დევნიან მოსყიდული ხალხით და ძირითადად იმით, ვინც ჯინოვნიკებად იწოდებიან და ვინც ხელისუფლებასთან არის დაკავებული. აი ეს არის идеология საქართველოს სააკაშვილის ეს ას სიცხვილი 21 საუკუნეში რაც ხდება ახლა და ჩვენ ამ პროცესს თავს არ დავანებებთ რა თქმა უნდა და ამას მთელ სოფლიოს ვაჩვენებთ ამ კადრებს მე კიდე ამ მომენტშიც მინდა ვისარგებლო არ იცნობს სააკაშვილი ქართველ ხალხს არ იცნობს სააკაშვილი ქართლელებს როგორი ჯიუტი შემტევი და მეომარი ხალხი არიან ისინი და მას ნახავს ის 15 გორში დაინახავს როგორ დააშინა და როგორ შეიძლება ქვის როლის შეაშინო ეს მეომარი ხალხი მე დავასრულებში და პოლიტიკაზე საუბარს. ძალიან უპრეცედენტო მიმართება გაქვთ ერთმანეთთან თქვენ და ბატონ ვანო მერაბიშვილს. თუ სატელევიზიო არხები თქვენთან მიმართებაში ყველანაირ ხერხს მიმართავენ რომ თქვენზე ცუდი ილაპარაკონ თუ რუსული ფულის მე არ დავსვი ეს კითხვა მიზან მიმართულად, იმიტომ რომ მე არ ვიცი. ნავი სასაცილო მგონია მე არ ვიცი. თუ გნება თქვენს გიპასუხოთ. არა, არ მინდა გმადლობთ. თუ ისინი ამ გზას მიმართავენ თუ დაუშვათ თქვენ საუბრობთ ჩემთან აგერ თელი 1 საათია უკვე და საუბრობთ სააკაშვილის რაღაც თვისებებზე. თქვენ ბრძანეთ რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მოაზროვნე ადამიანი ხელისუფლებაში და თავად განიშვენ მერაბიშვილმაც ბრძანა ხშირად ეშლება გვარები.
და მე არავარ გამონაკლისი აშკარად. თავად მე რაბიშენმაც ბრძანა რომ თქვენზე არაფერი ცუდის თქმა არ შეუძლია იმ დროიდან, როცა თქვენ ერთმანეთთან ჰქონდათ ურთიერთობა. Რას ნიშნავს ეს ყველაფერი ბატონო? მოგახსენებთ. რა შეიძლება მოაზროვნე ადამიანს, მე კიდევ ერთხელ ვასაბუთებ, ამ ხელისუფლებაშია. Moazrone, magram, ეს არ არის ახლა ეს ზოგად საკაცობრიო მოაზრონე ვაჟებშეველას არ გაუდაროთ ის არ შეგვეშალოს ახლა თქვენ გონი რომ თქვენ მერავიშვილი არის ჩვეულებრივი საშუალო დონის მენეჯერი მე ვთვლი საშუალო დონის მენეჯერი და არა მაღალი და უმაღლესი დონის მენეჯერი რაც მე ვძანეთ კორპორაციული აზროვნება ანუ გუნდური პრინციპი 60000 პოლიციაში ჰქონდა შექმნილი თვარცდები ანუ პოლიციას ვანო ძალიან უყვარდა ხო მაგას ახლა თავის მიზეზები და მოდი გავავლოთ პარალელი რა ხდებოდა და რატო უყვარდათ პოლიციაში და რა ხდება საერთოდ და ვინ არის ვანო კიდევ ერთხელ და ამდენადაც ახლა პრემიერ-მინისტრი გახდა და ეკონომიკურ რეფორმებზე და ეკონომიკის აღზევებაზე აქვს პრეტენზია. ამაშიც მე ვანოს შევეცდები აქედან დავეხმარო. მე ვაძლევდი ვანოს რჩევებს თვითონ ოღონდ მუდამ მოიხსენიებოდა მასაებლად თადეიშვილს თავისას. მართლაც ამდენიმე ეკონომიკური ტერმინი მისგან გამიგონია და მე გაგვირვება გამომეხატავს. ის კი არა რომ რაღაც საოცრება აღმოუჩენია. კაცი იყო თქვა პოლიციის უფროსი იყო და ამ დროს ეკონომიკური GDP-ს ხმარობდა ინგლისური ტერმინით საერთო სასაქონლო პროდუქციას და მისი მნიშვნელობაც იცოდა. Da, ara vtkvat ragat didi ekonomiuri tsiakhslebi da ragat saotsrebebi agmomichenia, magram es chemtvis ukve gasaotsar iqo da isits momzonda rom is armalavda rom as adeishvili asavli da amas. Ekhla rodesats ekonomikis agzeobazdi aks pretenzia vanos da ragat terminebis ganmeorebas stilobs ise men mas shemilia shevakhsino. Da programas vtkvat me gadamizeria misgan tu man gadaizera chemskan araks mishlova, magram metodebi ekonomikuri martvis, romelis dges sakartveloshi ჩამოყალიბებდა ფუნქციონირებს. ამ მეთოდებით ეკონომიკა ვერ განვითარდება. ყველა ეს მეთოდი წინააღმდეგობაში მოდის ეკონომიკურ კანონებთან. მონოპოლიებითა და კარტელური შეთანხმებებით იმართება დღეს საქართველოს ეკონომიკა და ამ მონოპოლიებისა და კარტელური შეთანხმების დაფუძნებაში ვანოს აქვს ლომისწვილი, როგორც მის მასავებელს ადეიშვილს. აი ეს ორი კაცი ენაწილებდნენ ძირითადად და მართავდნენ ეკონომიკას. და თუ ვანო ფიქრობს, რომ დასაქმების ინსტიტუტის სამინისტროს შექმნას თუ რაღაც სასაცილო რაღაცებს კიდევ იფიქრებენ და ამით ეკონომიკა აღორძინდება, დაანებოს ამ სასაცილო ტერმინებს, სასაცილო მოგახდება. ეკონომიკა, რომელიც მათ ჩამოაყალიბეს და მის ჩამოყალიბებაში ვანოს ძალიან დიდი წვლილი აქვს და პირდაპირ მნიშვნელობითაც ძალიან დიდი ინტერესი აქვს, პირველ რიგში ამ ინტერესს უნდა შეელიონ. რა ხდება? Ну, სააკაშვილია მამამთავარი და მთავარი იდეოლოგი, შემსრულებლებია ადეიშვილი და მერაბიშვილი. მათ მოახერხეს ბიზნესის მთლიანად ფეხქვეშ გაგება და მართვა და მისაკუთრება და ძირითად შემოსავალსაც ეს სამი კაცი იყოს, როგორც მე წარმომიდგენია და კიდე ერთი ორი კაცია გვერდიდან თქვა, აღარ ჩავამატებდი. ასეთი ეკონომიკა ვერ განვითარდება, ანუ შეგვიძლია გადავცეთ თქვენი ტელევიზიით. არ არსებობს თუ მათ რეალურად თქვენ ეკონომიკის განვითარება და დაიწყონ, რამდენადაც მე ამას აუცილებლად მივაქცევ ყურადღებას. მე არ მინდა ბიზნესის დაციოკება. მე არავარ ამისთვის მომართული. მე მინდა რომ ბიზნესი არ გაიქცეს ქვეყნიდან, ვინც მართავს მაქსიმალურად დარჩეს და შეინარჩუნონ ადგილები. რამდენადაც ვისაც აქვს დღეს ეს პულიც გავა და ესეც დარტყმა იქნება ჩვენი ქვეყნისათვის, მაგრამ მონოპოლიურ მართვას და კარტელურ შეთანხმებას რა თქმა უნდა მე არ შევეგუები. ეს ეკონომიკა დააფუძნეს მათ. მათი დიდი იდეოლოგიის იმის გვარსაც აღარ დავასახელებ, რომელიც ადგილ-ადგილ დიდ ეკონომიკურ ცოდნას ამჟღავნებს და ეკონომიკა რეალურად მიიყვანეს და დაანგრიეს და გააცამტვერეს. ბოლომდე აი ვანოს პრემიერ-მინისტრის პოსტზე მიმართავ რომ იქ საიდანაც ხელს იწყობს ეგაც მისი მასაებელიც და მისი ძირითადი იდეოლოგიც სააკაშვილი ამით ეკონომიკა ვერ აღორძინდება. თვითონ აღორძინდნენ ამით და მოახერხეს საკუთარი ოჯახებისა და საკუთარი ფინანსების აღორძინება და საქართველოს დააქციეს და დააკნინეს. ყველა მათი მეთოდები ეკონომიკური მართვის წინააღმდეგობაში მოდის რეალურ და ჯანსაღ ეკონომიკურ მოდელებთან. შესაბამისად სასაცილოა ყველა მათი განცხადება და მატრიცში ვანოსიც, რომელიც მე გამოვარჩემ ამ ხელისუფლებიდან და არა ზოგადად, რომ არ არის უნდერკინდი ვანო, ესეც წარმოგიდგენ ამ შეგიქმნებათ, მაგრამ ამ ხელისუფლებისთვის არის ერთ-ერთი მოაზროვნე კაცი, რომელსაც ბალანსები შეუძლია და ესეც აქედანაც გაიყვანეს და მოაშორეს. ესეც ისევ სააკაშვილის მორიგის სისულელია, თუ გნებავთ ესეც სიტყვას ვიტყვი, რომ პოლიციას ნამდვილად ჰქონდა მაგის ხათრი და რის ხარჯზე ჰქონდა ხათრი. პოლიციაში არ ხდებოდა ჯანსაღი ურთიერთობები. ვანო, რომელიც ბიზნესიდან კარგ შემოსავლებზე ზის და ეს მონოპოლიზირებული ბიზნესი ვანოს და ადეიშვილიც, ვინც მართავენ და როგორც მართავდნენ და ეს ყველაფერი, ნაწილი ამ მართვიდან მიღებული შემოსავლების, მე ვიცი რომ ძალიან ბევრი კონვერტებით რიგდებოდა. ეს არ იყო ჯანსაღი ურთიერთობაზე აგებული და დამყარებული ურთიერთობები. მაგრამ როგორიც იყო, იყო. პოლიცია რომ თლიანად პოლიტიზირებული გახდა, ეს ვანოს იყოფნის შემთხვევაში მოხდა. და დღეს მე დავასახელე მაჟორიტარობის კანდიდატები და იქ იზორიას როლი ვთქვი და მართლაც პოლიციის რეფორმაში მას აქვს ლომისწვლილი. პროფესორი, მეცნიერი და მას შექმნეს იდეოლოგია და ჩამოაყალიბა და რაც უქნეს სააკაშვილის იდეოლოგებმა და ხარდამჭერებმა და მათ რიცხვი ვანომაც რა პოლიციაზე გაქვს დღეს, ეს არის მათი შედეგი რეალურად. თუმცა
იდევერ ჩემი და დაუბრუნდა და გაუსვა ხაზი იმას, რომ მე მაინც ვთვლი, რომ თევადემ თავრობაში ვანოს კარგი ადგილი ქონდა. აბალანსებდა რაღაც დოზით. კარგი ადგილი ქონდა სააკაშვილის ისტერიულ და გაუგებრელ პოლიტიკაში და არა ის, რომ როდესაც მეკითხებიან საკუთარ გუნდში თუ დააბრუნებ, თუ მიიღებ და ესე შემდგომ. Ара, მე გუნდი გაცილებით უკეთეს და საინტერესო მეყოლება ვიდრე ვანოა. Და ვიდრე ვანო წარმოადგენს უფრო კარგი მენეჯერები მეყოლება და უფრო სწორი მენეჯერები მეყოლება შერჩეულ და უფრო სწორი იდეოლოგიაზე დაფუძნებულად მომართავენ ქვეყანას. ნამდვილად არ მინდა მივაყენო შეურაცხყოფა. სააკაშვილსაც კი არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო, თქვენ წარმოიდგინეთ. მე როდესაც შიშარას ვამბობ, მართლა შიშარაა და მართლა ამ შიშის საფუძველზე დაფუძნებული იდეოლოგია და ანგრევს ეს ქვეყანას. მართლა უბედურებაა, თორემ არ შეიძლება კაცი და ვანოს დაკნინება მithumedes არ მინდა. ვანოში ძალიან ბევრი პლუსია, თუ ვანო მოახერხებს სწორ პოზიციას დაიჭერს, მას შეუძლია სახე შეიძლება. ძალიან საინტერესო რამ თქვა, რომ მე ახლაც მზად ვარ პასუხი ვაგო ყველა იმ საკითხზე, რაც ჩემს უწყებაში არსებობდა და მერეც მზად ვიქნები ამისთვისო. კი ბატონო, მე არ მინდა რომ პასუხების მოთხოვნა დავიწყო. არ მაქვს ეს პროცესი, არ მაქვს ეს, ეს არ მინდა მომავალშიც. ჩემი სურვილია არც მომავალში მოთხოვო პასუხი ვინმეს. ჩემი სურვილია რომ მაქსიმალურად ჩასწორდნენ და გასწორდნენ ყველანი. მე არ მინდა რომ არც ერთი ქართველი არ დაიკარგოს და არც ერთ ქართველს არ კონდეს პრობლემა საკუთარ ქვეყანაში დარჩენის და მოღვაწეობის. აი ეს არის ჩემი სურვილი. მე არ მაქვს იმის განწყობა, რომ პასუხები მოთხოვო ყველას, თუმცა ამის საშუალება უამრავი არსებობს, მაგრამ მე კიდევ მოუწოდებ და ვისარგებლებ თქვენი გადაცემით, რომ მოახერხონ კიდევ გვიან არა. ჩაადგნენ კანონის სამსახურში. დაექვემდებარ რომ კანონს და ემსახურონ საკუთარ ხალხს. და მოახერხონ ის, რომ არ დაგვჭირდეს ჩვენ პასუხი მოთხოვოთ. თუმცა ხა მოთხოვოთ პასუხს ყველას, ვაფრთხილებ. ესე არ იქნება მარტივად, რომ გონიათ. რომ დღეს ანგრევენ და ხვალ თავზე ხელს გადაუსვათ, ესე არ იქნება. კანონი მოსთხოვს ყველას პასუხს და არა პოლიტიკური დევნით. კანონით ყველას პასუხი მოეთხოვება, ესეც არ იფიქროს მოსახლეობა. იმდენი გამწარებულია. იმდენი აღშფოთებულია, რომ ჩემი სიტყვები ახლა ისე ცოტა მე თვითონ ჩავავლე და მივხვდი, რომ ისე არ გაიგონ, რომ ყველას ყველაფერი ეპატიება. პოლიტიკური დევნა არ იქნება, მაგრამ კანონ დამრღვევის წინაშე და კანონის წინაშე ვინც ვისაც აქვს ბრალეულობა, ყველა პასუხს აგებს. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ აი ხალხს, ვისაც იყენებენ დღეს ქართლში და რომლებიც ქვებს ესვრიან და დედასაგინებენ ჩვენს მომხრეებს და აგიტატორებს, მათ მოუწევთ ამაზე პასუხი აგონ და მათ ვერ დაეხმარებათ ვერც სააკაშვილი და ვერც მერაბიშვილი. ამიტომ ჩემი დიდი თხოვნა იქნება, რომ თავი დაანებონ საკუთარ ხალხზე ხელისაწევას, ძალადობას და შეურაცხყოფას, ჩაადგნენ კანონიერების ფარგლებში. ბატონო ბიძინა, მე ბოლოში კითხვას დაგისვამთ და მე ტრადიციულად გვაქვს ტრადიცია გადაცემაში იმ ტრადიციას დაუბრუნდები. ჩვენ ვისაუბრეთ ქართულ ოცნებაზე ერთ საათის განმავლობაში, ან თქვენს გეგმებზე, მაგრამ არ გვითქვამს რა ხდება ამ შენობის მიღმა აი ამ წუთებში. ხომ გითხარით გორიდან რომ მოვდიოდი, გზად მომისწრო ამბავმა, რომ კარალეთში ეს ამბავი მოხდა. შეიძლება ამ ერთ საათში რაღაც მოხდა. იგი ბატონო, თქვენ ბრძანეთ ერთხელ, რომ ნებიერად მოვიდაო გაზაფხული და ნებიერად მივალთო არჩევნებამდე. თქვენ როგორ ფიქრობთ დღეს საქართველო მივა ნებიერად ოქტომბრის არჩევნებამდე? კარგი კითხვა და მისი ძალიან და საერთაშორისო არც ერთ ჟურნალისტს არ დაუსვას ამ ბოლო მომენტებში. ის კარგად გაიხსენეთ თქვენ ჩემი წინასწარი გამონათქვამებიც. კარგად მინდა კიდევ დავამატო და შეგახსენოთ, რომ ესაც მე ამბობდი, რომ ივნისის ბოლოს, ივლისის დასაწყისში სიტუაცია გადაწყდება. კარგად ქონდა გააზრებული და დანახული და ამიტომ ამბობ, სიტუაცია გადაწყდა. შიში, ხალხს შიში აღარა აქვს და ამას 15-ში ვნახავთ გორში. ნებიერად ქვია ამას, როგორც ჩვენ მივდივართ დღეს. მიუხედავად დღევანდელი მოვლენებისა, რაც ხდება ის ქვების როლა იქ დააზიანეს, თავი გაუტეხეს და ესე შემდგომ და ის რაც ხდება ამავდროულად მოვიდნენ და ხულიგნურად წაიღეს, ხან რა თქმა უნდა ვარქმეთ ბანკი, ჩემი ყოფილი ბანკი. ხო, აი ყველა გზებით აი ხულიგნურად წაიღეს. უნდოდა და წაიღეს, მაგრამ სად წაიღებენ ამაზე არ ფიქრობენ, სად წავლენ თანაც და მე მაგით ვერაფერს ვერ დამაკლებენ და ვერ შემაჩერებენ. ნებიერად ქვია ამას. აი ისიც რომ რაღაც გაუაზრებელი ჯარებები გამოწერეს, ყველაზე დიდი ზეწოლა ჩემს მიმართ ხორციელდება. მე რა თქმა უნდა ბოდის მოვიხდი იმ ხალხის წინაშე, თუ გინებავთ დღეს ვინც დააზიანეს. და მეორე მხრიდანაც ვინც არის, ისინი ძალიან სიბრალოს გამოიწვევენ ჩემი მხრიდან და იწვევენ დღესაც, რომ ასე დღეში არიან, რომ ესე თაბრუდახვეულები არიან და ესე ექვემდებარებიან ამ ერთი გაუაზრებელი კაცის იდეოლოგიას და მათ არ იციან და ვერაცნობიერებენ, რომ პასუხისგება მოუწევთ ამაზე და ზოგიერთ ძალიან სასტიკათაც მოუწევს პასუხისგება კანონის წინაშე. ესენი ყველანი მსხვერპლი არიან სააკაშვილის იდეოლოგიის და მისი ძალადობის და ამ მხრივ რა თქმა უნდა შენდობას მოითხოვენ ჩვენი მხრიდან. მე ის ზონდერებიც კი მყავს ხედელობაში დღეს, რომლებიც აზრზე არ არიან, რას აკეთებენ და როგორ ძალადობენ საკუთარი ხალხის ძინავდე გამერთი კაცის გულისთვის. აი ესეც ვაცნობიერებდი, არაფერი საოცრება არ მომხდარა. ნებიერი ქვია ამას, რაც ხდება ის. ნებიერი ქვია იმას, რომ გაუაზრებლად მაჯარიმებენ და არიციან რაკნა. ნებიერი ქვია იმას, რომ ყველა ჩემი სტრუქტურა დააღადაღეს. ნებიერი ქვია იმას, რომ 200 მილიონი ამას თაღლითური
Magram tu da, jari me tu da, cada gheben angari chips, ola im subiectis politicuri, numele de chedis cartulot snebashi. Ramochte ba am pola prichendek. Rusa legitimuri puli practicula ta gharek nebat, im partii eps romlim bia, sunt dat horubega dat sunt politici. Ce manet mi khas khola peri. Legitimuri puli sa shvoleba sis sarguazleben. Tu ke nakhet, dres kanuni ise doneze shetsvales da, ise muarges da, momarges piradat me rom maksimalurat pulis kharchis sa shvoleba ar khoneboda da realurat. Dres politicuri განვითარებისათვის რომ ნახოთ რეალურად გარდა ამათ ბრედს რომ მოусმინოთ რაღაც სისულიებს ლაბარაგომენ რომ ასეულობით მილიონი დავხარჯეთ ესე შემდგომ რეალურად ძალიან ცოტა თანხაა დახარჯული და ამის საშუალებას არ გვაძლევენ პირადი შემონაწირებსაც კი აღადაღებენ თქვა დაწყებული პირველი შემთხვევებიდან ეხლა გოქსაძე რომელიც წლების განმავლობაში ზაზა გოქსაძე ევროსაბჭოს კომისარ შეხვდი Stefan Fulies, da, masă încă să obor, dar mă ucă, uite-mi galză da ud gangat srum. S-a mut ceata silari, mi-am goni, și se irada, și mă uitana, s-a putar partia și da, ucă, dacă mi-am coneba, s-a măsat, da, s-a idan gangat. Ar mă mă lubă, da, ar mă mă lubă, da, s-a uita tu ara, Fulies, scuitau se ertical bătăl. Ertical, scuitau smartu. Ara uitari canonii are cum de bareba, da, ara uitari canonii are sebos. Ait cu înschit, cu subrun de bizalian, zalian șor supa, suhede, zalian șor savedi. Tiah nebierat cu ea asta, asve nebierat cealat și în arcivini bamde. Ეს არის გაბრძოლება, ივლისი იქნება კიდევ და ჩემი აზრით ქართლია ყველაზე მძიმე და ესეც ვიცოდით და მაინც ესე დავგეგმით და ესე წამოვედით, რომ ამათმა ბოლომდე აჩვენონ საკუთარი სახე და ქართლელებს კიდევ ამით ვერ გატეხავენ, თუმცა ბოდის მოუხდი მე პირადად იმ შეურაცხყოფებისთვის, რასაც ესენი ღებულობენ სააკაშვილის ძალადობაზე და დაქვემდებარებული ხალხისაგან და ეს სააკაშვილის პირადი შეურაცხყოფა, მე ვთვლი ის გინებაც მაგის რიტორიკა ძირითადი და ის ქვეების როლაც სააკაშვილიდან მოდის და ერთი კაცია დამნაშავე ამაში, თუმცა ის ხალხიც ამის ძალადობას ექვემდებარებიან და აუცილებლად კანონის წინაშე პასუხს აგებენ. ნებიერი შეიძლება დავარქვათ იმას, რა დღეში იყო ეს კაცი, როგორ ჰქონდა ფეხქვეშ გაგებული ქვეყანა პირდაპირ მნიშვნელობით, როგორ ჰქონდა მთელი ბიზნესი და ყველაფერი აბსოლუტურად აღებული და კონტროლირებადი და ის როგორც ვითარდება დღეს და სადაც მოვიყვანეთ დღეს ჩვენ ესენი, თუ პრაქტიკულად თვითონ ვეხედავენ რომ მაგათ შანსი აღარ აქვთ და თვითონ აღარ ჯერათ საკუთარი მომავლის იმ კუთხით რომ ესენი კიდევ ხელისუფლებაში დარჩებიან, რაც იყო 6 თვის და 9 თვის წინ, იმასთან შედარებით ჩვენ უზარმაზარი ნაბიჯი გადავდგით, ძალიან განვითარდით და ამას ქვია ძალიან ნაზი გაზაფხულის მოსვლაც და შემოდგომაც ესეთივე გვექნება. მე მგონი რომ ეს უხეშობები დაახლოებით ერთ თვეში დამთავრდება, მოიმატებს ძალიან დამკვირვებლების რაოდენობა, იქ ეუთო ჩაემატება, შემოდიან ევროპელები, შემოდიან ამერიკელები, ეს არის მაგათი ახლა პიკი, ალბათ აი რეალურად რაც ვთქვა და რაც ხდება დღეს ქართლში, შიდა ქართლში და ქართლში რაც ხდება დღეს, ეს ისინიც გრძნობენ რომ კარგავენ ბოლო პლატფორმას, ესე რომ ვთქვა და აი რაც შეუძლიათ ხედავთ. არაფერიც არ შეუძლიათ, ნახეთ, ესეთი უბადრუკი ქმედებები, დედის გინებით და ქვების როლით. აი ეს არის რეალური და არა ის რისაც ეშინიათ რომ ახალა ემოვა და დააბადინებს კიდე თავიდან თელ საქართველოს. ვერაფერსაც ვერ იზამენ. Ну, бизнес чем сделать, мы скажем, так, что традиция. Болос 2 წუთის განმავლობაში შეიძლება საშუალება მიმართოთ შედა ქართლის მოსახლეობას და მე დავასრულებ კარტი. მე მინდა გავაგრძელო იგივე მუხტი სადაც ვიყავით ჩვენ გაჩერებული. თქვენ კარგად ხედავთ ჩემო საყვარელო ქართველებო, ვისთან გვაქვს საქმე, როგორი იდეოლოგია დააფუძნა ამ კაცმა და რას უპირებს საკუთარ ქვეყანას. როგორ აქვს დიდი სურვილი თუ არა ჩვენი ძალიან გააზრებული და ძალიან სწორი ქმედებისა პირველი დღიდან ერთადერთია მომართული როგორმე ქუჩაში გამოიყვანოს ხალხი და დააპირისპიროს. აი ამის ოსტატები გახდნენ ესენი, როგორ დაამტრიონ, დაამსხვრიონ და დაჩაგრონ საკუთარი ხალხი. ჩემი მიმართვაც და თხოვნაც იქნებოდა ესეთი, რომ ძალიან გააზრებულად. ქართველები ემოციური ხალხი ვართ. ამავდროულად ჩვენ მეომარი და უშიშარი ხალხი ვართ. ესენი აპირებდნენ იმ ძირითადი მუხტის მოკვლას, რაც ჩვენ გაგვაჩნია ისტორიულად. ჩვენ მეომარი, უშიშარი ხალხი ვართ, ამის ჩაკვლა უნდოდათ. შიშარა კაც უნდა და ყველა ქართველი შიშარა გაეხადა. ვერ მიაღწევდნენ, უჩემოთაც ვერ მიაღწევდნენ, მაგრამ მე ცოტა ჩემი წვლილი შემოვიტანე და შეიძლება ცოტა გავანძაფრე და დავაჩქარე მათი პროცესების დამთავრება და დასასრული. ჩემი თხოვნა იქნება აზრიანად, მხოლოდ აზრიანად. ემოციები, სიმღერა ჩვენი ქართულ სიმღერებზე გვიჟდება, ქართულ გახურზე, ხალხურის, რაც ჩვენა გვაქვს. გადავწიოთ გვერდზე ემოციები. მხოლოდ აზრით, ძალიან დაკვირვებით, ძალიან გონიერად მივიღოთ გადაწყვეტილებები. ის რომ ქართლელებს ის არ უნდა ვაკადრო რომ არ შეგეშინდეს, აღარც გამიმეორებ. ვერ შეაშინებენ ქართლელებს, მე ვიცი მათ ისტორია. ქართლელებს განსაკუთრებით უშიშარი ხალხი არიან, ჯიუტები არიან თანაც. ეს ჯიუტებს აჩვენებს 15-ში მუხტს და მე მინდა ხაზი გავუსვა ამას, რომ აჩვენეთ ხასიათი კიდევ ერთჯერ. და ჩვენი ძალა არის მხოლოდ ჩვენს ღირსებაში, მხოლოდ ჩვენს ვაჟკაცობაში, ჩვენს უშიშრობაში და ძალა ერთობაშია. აუცილებლად მოდით. აუცილებლად მოდით გორში,
და ჩვენ ძალით ერთიანობით, ერთად დგომით უნდა ვაჩვენოთ ძლიერი მუხტი და აი ამით რაც თქვენ თქვით ნებიერად, ასე ნებიერად უნდა ჩავიყვანოთ ესენი არჩევნებამდე და ნელა ფრთხილად გავისტუროთ. აი როგორც თრალი კაცი რომ უნდა გაუშვა, რომელიც ახირებას ეძებს და შეიძლება დაგინგრიოს სახში რომ დაპატიჟებ და საკეიფოდ მოიყვან და მერე დედის გინებას დაგიწყებს. აი ესეთი მთავრობა ყავს უბრალოდ ჩვენ და ესეთი პარალელი შეიძლება გავავლოთ დღეს. როგორმე წნარად, გონიერად, აზრით ეს ხალხი გავიყვანოთ და უარი ვათქმინოთ ძალადობაზე. გავიყვანოთ ხელისუფლებიდან, მაგრამ ჩემი სურვილი არ არის რომ ისინი გავიყვანოთ ქვეყნიდან. ან წავიყვანოთ სადღაც უბედურებაში. ჩემი სურვილია რომ მაქსიმალურად ყველა მოახერხოს და დაანებოს თავი ამ ერთი კაცის ახირებულ მხარდაჭერას, ამ ერთი ახირებული კაცის მხარდაჭერას. დაანებონ თავი სააკაშვილის დამღუპველ და კრიმინალურ იდეოლოგიის მხარდაჭერას და გატარებას. შეეშვან და გაუფრთხილდნენ საკუთარ ქვეყანას, საკუთარ ოჯახებს და საკუთარ სამშობლოს. აი ეს მინდა მიმართო რომ აზრით, გონებით და ვაჟკაცობით და შემართებით ჩვენ უნდა მოახერხოთ და დაიბრუნოთ ჩვენი სამშობლო და დაიბრუნოთ ჩვენი ღირსება. აი ამას გვიდებით ჩვენ და აუცილებლად ყველაფერს ასეც გავაკეთებთ, რასაც ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ამ ინტერვიუსათვის და მე მინდა ჩემი გადაცემა ძალიან არაორდინალურად დავასრულო, ვიქნები კომაგი შიდა ქართლის მოსახლეობის და მოგახსენებთ შიში ნაკლებად შუაშია. ვერ გეტყვით, ვინ უფრო დააშინა მოსახლეობა, ხელისუფლებამ თუ ოპოზიციამ? რვაჯერ ერთსა და იმავე გზაზე სიარული და მერე შენ საკუთარ ტანზე და ტანზე ზღობა იმ ყველაფრის, რასაც ხელისუფალი ერჩის დაუშვათ ოპოზიციას შენით, ძალიან ცუდია. თუ თქვენ გენდოთ ხალხი და თუ თქვენ გამოგიცხადათ ნდობა, არ ნიშნავს რომ დღეს გაიღვიძა საკში და ქართლის მოსახლეობაზე მსაუბარი, იმიტომ რომ იმ ხალხს ვიცნობ. ესე იგი თქვენ ავანსად გენდნენ. ეს ფაზა კახაკახიშვილმა თქვა და დავესესხები. მე იმედი მაქვს რომ ვინ რომელი ადამიანის თქვენ გენდობათ, აუცილებლად გაუმართლებთ ნდობას და თქვენ შემდეგ ვინმეს არ მოუწევს თქმა რომ დაშინებულია ხალხი და გაიღვიძა. კი ბატონო, და ძალიან კარგად დაამთავრეთ, არ შემიძლია პატარა რეპლიკა არ გავაკეთოთ თქვენს გამოსვლაზე. მე შეცვალე ჩემი რიტორიკა და თქვენთან არ გამომივიდა. გამსაზრულია დღეს ნდობის ფაქტორი და არა შიშის ფაქტორი. შიში ძალიან ნელად და მარტივად გადატეხეს ქართველებმა. მე ესეთი ვარ, რაცა ვარ. არაზროს პირობა არ დამირღვევია და ვერსად ვერ ნახავთ ჩემგან გადახილ სიტყვას, არათუ დაწერილს მოსმენილსაც კი. როგორც მოახერხებთ, მენდით და მე არ გეღალატებთ, ბოლომდე თქვენ